დილა მშვიდობისა, საქმიან კვირას საქმიანი ორშაბათიდან ვიწყებთ. წინასაარჩევნო ბოლო კვირა არის და აბა დავათმოთ ახლა ურთიერთობები თან აცივდა და მძიმე ამბებიც გველის მთელი ამ კვირის განმავლობაში. მანამდე კი საქმიანი თემები იბიარდმა ბათუმის მერიას 5,9 მილიონი ევროს სესხი გამოუყო. სესხს მუნიციპალიტეტი ორ ტრანშად მიიღებს. 3 მილიონი და 200,000 და შემდგომ 2 მილიონი 300,000 ეს ყველაფერი ადგილობრივი ლოჯისტიკის და ავტობუსების შეძენას მოხმარდება. 10 თვის მონაცემებით კი საჰაერო გზით ქვეყანაში შემოსული მგზავრების 73% ტურისტი გახლავთ. მომდევნო წლიდან თბილისში 10 ლოკაციაზე უკვე სეპარირებული ნაგვის ურნებიც დაიდგმება. ზესტაფონში M-კვადრატი უძრავი ქონების სამშენებლო კოლეჯი, კონსტრუქტორი, მშენებლობის პროცესი მისი, ასე ვთქვათ, უკვე დასკვნით ეტაპზე გახლავთ. ჰაიდელბერგ ცემენტის ქარხნის მოდერნიზაციის პროექტი კი დასასრულს უახლოვდება. საპარტნიორო ფონდის შვილობილი კომპანია რუხის სავაჭრო ცენტრში ინოვაციების ცენტრი გაიხსნა. რაც შეეხება საჯარო რეესტრს, კი ეროვნული სააგენტოდან იტყობინებიან, რომ ბლოკჩეინის ქსელში 1,5 მილიონზე მეტი ამონაწერია გაგზავნილი. საჯარო რეესტრიდან ნებისმიერ უძრავ ქონებაზე ამონაწერის შესახებ ინფორმაცია ბლოკჩეინ სისტემაში ავტომატურად იგზავნება. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ სამუშაო კვირა კარგი ამბებით და განწყობით გადავწყვიტეთ დავიწყოთ. თან ორშაბათია, თან ბევრი ამბავი გველის. ამ კვირის განმავლობაში წითელი ხაზები ისედაც სრულად მორღვეულია და პირას უმბნობს თავი და ბოლო მე პირადად ვერაფერი გავიგე. თუმცა გასაგებია ყველაფერი, როცა პოლიტიკაა ჩართული. რამდენიმე კვირა ვადევნებდი თვალს მთის ამბების ვებგვერდზე ისტორიას, რომელიც უბრალოდ კეთილი ხალხის მონდომებით და არაჩვეულებრივი საქმის შესაბამისად არაჩვეულებრივი ფინალით დასრულდა. თუმცა რატო დასრულდა? არანაირად. მიხა პაპას წინ გრძელი და ახლა უკვე თბილი ზამთარი ელოდება თან პირველად. მთის ამბების ვებგვერდზე ნახავთ სრულ ისტორიას და მის განვითარებას ეტაპობრივად, რომლის შემოკლებული ვიდეო ვერსია საქმიან მაყურებელს აუცილებლად უნდა გაუზიაროთ. ზამთარი ძალიან მძიმეა და ძალიან რა. შეგაშინებს აი სიცივე და გაყინავს და მოხვდები მარას იქა. საცა წევრ საცაც ერთხს ვაგზებ იქ ყინვალი და იქ თურთულია, იქ თოვლია რა. ლოგინი და სითბო მჭირდება, მაგრამ მჭირდება სხვა. ამდენ ხალხს არ ველოდი. მე იცი რას ვფიქრობდი? ამ მასალას რა მაიღებს აქამდე, როგორ ამოიტანოს, როგორ მოვიტანეთ ეს აქა და რავი, ხალხი ზალა ყველა კეთდების, ყველაფერს აკეთებს. კაცი ნადედი წკიცავო და ეგრეა რა. კარგი, 23 მექნება და კარსაც გაგიგებს სახლიცაც და ოთახშიაც შაგიჩობ და დანკაი მშრომლე პალღებია და თან მაგრამ შრომობენ რა. თანაც სურათებ გადააქვეყრა ვიდეო კამერები და ისინი იაქვთ თან მატანილი. კარგია, აბა ნახოთ რა გამოვა. Ay, ხლები ქნა კარგი. უმაღლესია.
კარგია, მშვიდობეთი და ღმერთმა ხელმ ხარ შეგარჩინეს რა. პატების თემისა ღმერთმა ხსეს პატი. ძალიან კარგია, ძალიან კარგი. დალოჯულო მე თუ შემოწალეცავ რა. დაგაბზალი აქ რა. ჩემს სიხარულს ამბავი არა, საზღვარი არა ქვეხლე რა. ვარა კარგია რა. დიდი მადლობა ხალხო, დიდი მადლობა. თქვენ მშობლებსაც მადლობა გადასციდით რა. დღეგრძელობა მიხაპაპას, მადლობა ყველას, ვინც ჩართული იყო და წარმატებები მათ თითოეულ ადამიანს, ვინც ესეთ კარგ საქმეში ჩაერთო. ამასობაში რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო ცხოველთა თავშესაფრების მოწყობას იწყებს უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით. კახეთსა, სამცხე-ჯავახეთში თავშესაფრების მშენებლობაზე მუნიციპალური განვითარების ფონდი ტენდერს წლის ბოლომდე გამოაცხადებს. სხვა რეგიონებში კი მომავალ წელს 2019 წელს თავშესაფრის აშენება ყველა რეგიონში იგეგმება. ჩვენ ამ თემაზე ბევრ საუბრობდით და გიბრუნებთ პასუხს. უწყებაში განმარტავენ, რომ მიუსაფარ ცხოველთა სიმრავლის პრობლემა განსაკუთრებით მწვავედ კახეთში დგას, სადაც დიდია დაავადებებისა და ეპიდემიის გავრცელების რისკი და ასევე ხშირია ადამიანების დაკბენის შემთხვევები. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი თელავიდან გვატყობინებს, რომ მარტო 2017 წელს ძაღლებმა 321 ადამიანი დაკბინეს და აქედან 224 ბავშვი იყო. კომპანიონ ცხოველთა თავშესაფარი განთავსდება შემოღებულ ტერიტორიაზე და აღიჭურება ადმინისტრაციული და კარანტინის შენობებით, შესაბამისი ვეტკლინიკით, ლაბორატორიით, ვოლიერებითა და ყველა სხვა აუცილებელი ინფრასტრუქტურით. ამ პროექტის ჯამური ღირებულება, როგორც შეგვატყობინეს, 715,000 ლარია, რომელიც სრულად აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს. პირადად მილოცვის შესაძლებლობა დროულად მომეცა და აგერ სატელევიზიო ეთერითაც ცოტა დაგვიანებით ამერიკის სავაჭრო პალატას საქართველოში მოღვაწეობის 20 წლის იუბილეს საქართველოს და ამ პალატის საქმიანობაში ჩართულ თითოეულ ჩვენს მეგობარს და პარტნიორს მინდა მიულოცო. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით საზეიმო მიღება შაბათს გაიმართა, რომელსაც მთავრობის საკანონმდებლო ორგანოსა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები მრავლად დაესწრენ. ამერიკის სავაჭრო პალატამ საქართველოში მუშაობა 1998 წელს დაიწყო და ამჟამად ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი საერთაშორისო ბიზნეს გაერთიანებაა, რომელსაც 200-ზე მეტი წევრი კომპანია ჰყავს. პალატა შეერთებული შტატების საქართველოს ურთიერთობების გამყარებისა და ქვეყნის ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებას ემსახურება. მე ულოცავ ყველას, მესოურს, ვინც ამ კეთილ საქმეში არის ჩართული. პირადად დასწრება ვერ მოახერხე, მაგრამ კიდევ ერთი ჩვენი პარტნიორის, მეგობრებისა და ძალიან კარგი გუნდის ორგანიზებულ ფერმერთა დღეზე, რომელიც ზუგდიდში შედგა. დიდი ზეიმი იყო გუშინ დადიანების სასახლეში და მთლიანად ფერმერულ საზოგადოებაში. ულოცავ ყველას მის ასე წარმატებულ ჩატარებას, დეტალებს მოგვიანებით აუცილებლად დაუბრუნდებით. ნინო ზამბახიძე შემოგვიერთდება ქალების ნარატივის პირდაპირ ეთერში და ყველა დეტალის საქმის კურსში გამყოფებთ. კარგი, მოდი ახლა სხვა ამბებსაც მივხედოთ. Financial Times-ი ავრცელებს ინფორმაციას, რომ ინტერპოლის ვიცე-პრეზიდენტი რუსი ალექსანდრე პროკოპჩუკი, ანუ ინტერპოლის ვიცე-პრეზიდენტობის ერთ-ერთ კანდიდატად სახელდება. ალექსანდრე პროკოპჩუკი 2011 წლიდან რუსეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს ინტერპოლის ეროვნული ცენტრალური ბიუროს ხელმძღვანელია, ხოლო 2016 წლიდან ვიცე-პრეზიდენტია უკვე ინტერპოლისა. მისი კონკურენტი აღნიშნულ პოსტზე ინტერპოლის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი სამხრეთ კორეელი კიმ ჩენ იანგია. ორგანიზაციის პრეზიდენტის არჩევნები ზე გაიმართება 4 შაბათს. შეგახსენებთ, რომ ინტერპოლის ყოფილი პრეზიდენტი ჩინელი მენ ჰუნ ვეი 29 სექტემბერს საფრანგეთიდან ჩინეთში გაემგზავრა და გაუჩინარდა. მოგვიანებით კი ოფიციალურმა პეკინმა დაადასტურა, რომ ინტერპოლის პრეზიდენტი დააკავეს და მას ქრთამის აღებაში ადანაშაულებენ. ამავე დღეს ინტერპოლმა მენ ჰუნ ვეი თანამდებობიდან მისივე თხოვნის საფუძველზე გაათავისუფლა და აგერ მოვედით იქამდე, რომ ქვეყანა, რომელიც ძალიან ბევრს ადამიანს სუბიექტურად არ გადასცემს ინტერპოლს, შესაძლოა მთლად ინტერპოლში პირველი პოზიცია დაიკავონ. ნახოთ. კარგი, გემახსოვრებათ კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელზეც თავის დროზე მოგაწოდეთ ინფორმაცია და უკავშირდებოდა საფრანგეთის სკოლებში მობილური ტელეფონების აკრძალვას.
ეხლა კიდევ ერთ ინფორმაციას მოგაწვით, რომელიც ნეტგაზეთმა CNN-ზე დაყრდნობით გაავრცელა. ჩრდილოეთ ინგლისის საჯარო სკოლამ მოსწავლეებს ძვირად ღირებული ტანისამოსის ჩაცმა აუგზავნა. ამ ნაბიჯით, როგორც CNN-ი იუწყება, სკოლა ცდილობს ნაკლებად შესამჩნევი და ნაკლებად ტკივნეული გახადოს უთანასწორობა მდიდარ და ღარიბ მოსწავლეებს შორის. ეს ქალაქ ბირკენჰედის ერთ-ერთი სკოლის დირექტორმა ნოემბრის დასაწყისში მშობლებს აცნობა, რომ აღნიშნული აკრძალვა შედის ძალაში შობის შემდეგ სკოლა ითვალისწინებს, რომ ზოგიერთი ახალგაზრდა წნეხის ქვეშ აყენებს მშობლებს, რათა ძვირად ღირებული ტანსაცმელი უყიდოს, წერდა ამ სკოლის დირექტორი რებეკა ფილიპსი. საუბარია სხვადასხვა კანადურ ბრენდებზე, ისეთი როგორც არის გუსი ან მონკლერის ქურთუკები, ისინი $1000-ზე მეტ ძვირი ღირს და ეს ძალიან უთანასწორობას იწვევს ჩვენს მოსწავლეებში. ეს ახსნის დირექტორი ამ ამბავს. და იმ მოსწავლეებისა და მშობლების სტიგმატიზაციას იწვევს, რომლებსაც მაინდა-მაინც არ ულხინთ. ესეთი გადაწყვეტილება იყო მიღებული დიდ ბრიტანეთში. ამასობაში საქართველოში ცდილობენ ევროკავშირის საკმაოდ მძიმე რეზოლუციის ტექსტის და უფრო მკაცრი შენიშვნების მიჩქმალავს. ის ვინც ჩქმალავს, სრულიად უტიფარი კომენტარებით გამოდის ევროპელების პოზიტიურ დამოკიდებულებაზე ხელშეკრულების შესრულების მიმართ, არადა უამრავია სამუშაო და მეტი არაა ჩემი და თქვენი მტერი ამაზე ან სხვა რამეზე ესწავლოს ჭკუა შესაბამისად, ვისაც ეს მოეკითხება, სრულიად არეული აქვს ყველას პრიორიტეტებით და გზავნილებით. ამ გზავნილებზე ხომ საერთოდ აღარაფერს ვამბობ, აგერ მსურს BMG-ის საშუალებით მაინც დაგიდასტუროთ, რომ ქვეყანაში არსებობს ბიზნესი, პასუხისმგებელი მეწარმეები და ანტრეპრენორები, ხელოსნები და ვაჭრები, რომლებიც შრომობენ, ქმნიან დოლარს, აღელვებთ ქვეყანაში მიმდინარე უმისამართო პროცესები, სადაც ხელისუფლებას სხვათა შორის განსხვავებულ მოსაზრებაზე ერთადერთი რკინის არგუმენტი აქვს, ნაცი ხარ. და ამით ცდილობს დაანახოს საზოგადოებას, რომ დასკვნები გამოტანილია და ჭკუა ისწავლეს აბსოლუტური ხელისუფლების პირობებში. სამწუხაროდ რომ არა. არადა აგერ კარგი მაგალითი, იგივე სოციალური საწარმო აგამა, ესე ქვია, პოლონეთთან საექსპორტო მოლაპარაკებებს აწარმოებს, აღნიშნული საწარმო სხვათა შორის საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის ბენეფიციარია, როგორც აგამას დამფუძნებელმა არჩილ ელბაქიძემ BMG-ს განუცხადა, საწარმო პოლონელებმა უკვე მოინახულეს და მიაწოდეს იმ მოთხოვნათა ჩამონათვალი, რომლის დაკმაყოფილების შემთხვევაშიც აგამა პოლონეთის ბაზარზე უკვე პროდუქციის გატანას შეძლებს. ადგილობრივ ბაზარს რაც შეეხება, აგამა ორ მარკეტსა და ქუთაისის საბითუმო ბაზარში ყიდის ჯერჯერობით თავის პროდუქციას. არჩილ ელბაქიძე ამ საწარმოს მესვეური ამბობს, რომ აქტიურად მუშაობს პროდუქციის დიზაინის დახვეწაზე და გაფართოებაზე. აგამას ბრენდის ქვეშ მარწყვის მურაბები, ჯემები და კომპოტები იწარმოება, ისევე როგორც ადგილობრივი წარმოების მწვანილი, რომელიც იმერეთის მხარეში მოჰყავთ. აგამას და სხვა მცირე საწარმოებს ყოველთვის ჰქონდათ აქვთ და მომავალშიც ექნება ჩვენი გვერდში დგომის იმედი. ამისთვის არის შექმნილი BMG და სწორედ ამიტომ მაუწყებლობ თქვენთვის. ამას წინათ ევროკავშირის მიერ ორგანიზებულ ფორუმზე მომიწია Skills for Jobs საუბარი და ეხლაც გავიმეორებ. ჩვენც ხელოსნები ვართ. უბრალოდ ჩვენი ხელობა ეხლა ყველასი თქვენი საქმიანობის პოპულარიზაცია, რომ ამ ქვეყანაში დავაბრუნოთ უმთავრესი სამეწარმეო სულისკვეთება და სურვილი საქმის კეთებისა. ეს შესაძლებელია და ამას ყველა ერთად გავაკეთებთ. პოზიცია, ოპოზიცია, ბერობა თუ ერი, მხედრობა თუ მთავრობა, მოკლედ ყველა ჩვენ შევბერეთ. ისე ამაზე გამახსენდა თემურ ჭყონია ძალიან აქტიური იყო გასულ კვირაში და კიდევ ერთი საკმაოდ საგულისხმო განცხადება გააკეთა. ეროვნულმა ბანკმა ახლა ინტერვენციები რომ დაიწყოს უარეს დღეში ჩავარდებითო. არ ეყოფა ბანკს რეზერვი ამ ვარდნაზე და საერთოდ ამ პროცესში შეჩერებას ეს ჩარევა არ უშველის. ესეთი განცხადება გააკეთა ჭყონიამ. ამასობაში კი ამის გამოძახილიც იყო და ასეთ პოლიტიკასაც აწვევიან ზოგადად. ეროვნულმა ბანკმა პარასკევს დამატებით $10 მილიონი შეისყიდა რეზერვები და კურსიც 1.68-დან დაკორექტირდა. სხვათა შორის უქმეებზე 1.64, 1.65 იყო ჯიხურებში. უკვე $132 მილიონზე მეტი შეიძინა ეროვნულმა ბანკმა, რითაც მნიშვნელოვნად გაამყარა ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული მაჩვენებელი, რაც ჩვენს რეზერვებს უკავშირდება. დიახ, ეს გარდა სავალუტო ფონდის მოთხოვნისა, ცალსახად არის კარგი ამბავი, როცა ქვეყანას საკმარისი სავალუტო რეზერვები აქვს. კარგი ამბავია, რომ ჩვენ საქართველოს ეროვნული ბანკის სახით სხვათა შორის გავხდით ფასიანი ქაღალდების კომისიის საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი.
ეს ორგანიზაცია ჯერ კიდევ 1993 წელს შეიქმნა ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკის 11 მარეგულირებელი ორგანოს მიერ დაარსდა და მისი სათავო ოფისი მადრიდში მდებარეობს. დღესდღეობით ორგანიზაციაში 115 ქვეყანაზე მეტი წარმომადგენლობაა გაერთიანებული და ისინი ჯარში სოფლიო ფასიანი ქაღალდების ბაზრის 95%-ს აფორმირებენ და არეგულირებენ შესაბამისად და ეროვნული ბანკის ფასიანი ქაღალდების კომისიის საერთაშორისო ორგანიზაციის წევრობა კი იგივე კაპიტალის ბაზრის განვითარების კუთხით მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯია გლობალურ სტანდარტებს აწესებს ეს ორგანიზაცია და მის მიერ შემუშავებული ბაზრის რეგულირების პრინციპები მთელ მსოფლიოშია აღიარებული. ამასთან ორგანიზაციის წევრები ერთმანეთისთვის საუკეთესო პრაქტიკის გაზიარებითა და თანამშრომლობით უზრუნველყოფენ ფასიანი ქაღალდების მეტგამჭირვალობას, სისტემური რისკების შემცირებას და სექტორის მიმართ ინვესტორთა ნდობის გაღრმავებას. კიდევ ერთი ბანკებზე, რაც ჩვენ საქმიან მაყურებელს ძალიან დააინტერესებს, ეროვნულმა ბანკმა საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების ფინანსური მაჩვენებლები გამოაქვეყნა. პილარ 3-ის კვარტალური ანგარიშგების მიხედვით 30 სექტემბრის მდგომარეობით მიმდინარე წლის იანვარ-სექტემბერში ყველაზე მაღალი მოგება ჰქონდა TBC ბანკს 262 მილიონი ლარი. ეს მთლიანად საბანკო სექტორის მოგების 44%-ია. TBC ბანკის მოგება გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით არის 23%-ით გაზრდილი და მოგების სიდიდით მეორე ადგილზე საქართველოს ბანკია, რომელმაც იანვარ-სექტემბერში 183 მილიონი ლარის მოგება ნახა და ეს მოგება გასული წლის მოგებაზე 36%-ით ნაკლებია. ჯამში TBC ბანკზე და საქართველოს ბანკზე საბანკო სექტორის მოგების ჯამურად 74% მოდის. მესამე ადგილზე Liberty ბანკია 36 მილიონი ლარის მოგებით, ხოლო მეოთხეზე კი VTB ბანკი 28 მილიონი ლარით. ზარალი მხოლოდ Silk Road ბანკმა ნახა 1 მილიონი ლარისა. კარგი. გადავედით კიდევ სხვა ამბებზეც. ფარულად ჩატარებული ტესტირების შეფუთული ცემენტის 36 სახეობიდან ევროპული სტანდარტი მხოლოდ ამ 36%-მა დააკმაყოფილა. 2018 წლის იანვარ-ოქტომბრის პერიოდში საჰაერო სივრცის დატვირთვა თითქმის 7%-ით არის გაზრდილი და როგორც გითხარით, EBRD-მა ბათუმის მერიას 5.5 მილიონის სესხი გამოუყო ავტობუსების შესაძენად. და ვიდრე საბატონებო და ბატონებო, ანელა პიაშვილი შემოგვიერთდება თავის საქმიან დილას, არ შეიძლება არ გამოვეხმაურო მართველი პარტიის და ოპოზიციის დერბის მორიგ ტურს, რომელიც ტრადიციულად ბანკებს, საფინანსო ორგანიზაციებს და მოსახლეობის ჭარბვალიანებას დაეთმო, რომელიც ხელისუფლებებს ძირითადად წინასაარჩევნოდ ახსენდებოდათ, მაგრამ ეს განსაკუთრებით ბოლო პერიოდში გამძაფრდა. ანტისაბანკო განწყობები აქამდე არ ყოფილა, უკან ჩამოიტოვეს არაპროფილური აქტივების გაჭარბებული მოგებების თუ ქონების დასაკუთრებების თემა. ახლა მიადგინე მთავარს, ხალხი ზვალებს და 1000 გვარ ფანტასმაგორიულ ვასუკებს ჰპირდებიან. უსმინე პრეზიდენტ სააკაშვილის გამოსვლასაც მას არაფერი აქვს საერთო რაიმე ტიპის ეკონომიკურ დასაბუთებასთან არანაირი. ეს იყო ცალსახად პოლიტიკური გამოსვლა. და როგორც თქვი, ეს ეკონომიკასთან კავშირში არ არის. მე ვერ ვხედავ რესურსს, რის ხარჯზე შეიძლება და რის ხარჯზე შეძლებს ამის გაკეთებას ნაციონალური მოძრაობა, ან მისი თავკაცი, ისევე როგორც ვერ ვხედავ ერთბაშად 400 ლარის პენსიის დარიცხვის ვერც რესურსს და სიმართლე გითხრათ, ეს ყველაფერი უკვე საკმაოდ საშიში და საფრთხილო ხდება. დღეს როგორც გუშინ თბილისის მერმა დაანონსა, საქართველოს მთავრობა აპირებს მასშტაბური რეფორმის თუ გადაწყვეტილების დაანონსებას, გაცხადებას. და იმედია ეს ისეთი გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული, რომელიც ყველა გადახდილ სესხს მანანებინებს კომერციულ ბანკებში. ან ჭირსაც წაუღია ჩემი სესხები. იმედია სახელმწიფო ბიუჯეტს, ანუ ჩვენს ყოველას თანხებს არ გარევენ ამ თემაში, რომელიც შეიძლება გაუგებრობად ჩამოყალიბდეს, რასაც პოლიტიკური ბატალიების ქვეშ საფინანსო სექტორის მუდმივი ტორტმანი ჰქვია. ეს კარგს არაფერს მოგვიტანს, ეს არაფერს მოუტანს კარგს საბანკო სისტემას, რომელსაც ცალსახად სჭირდება განვითარება და ეს კარგს არაფერს მოუტანს ლარს, რომელიც გამყარების გზაზეა და უმალ მოახდენს რეაგირებას. ის რეაგირებას ნებისმიერ აბსურდზე ახდენს. ხო, სრული ობიექტურობისთვის მსურს აღვნიშნო, მე არ ვაფასებ დადებითად მამუკა ბახტაძის საქმიანობას რკინიგზის გენერალური დირექტორის პოზიციაზე, ამაზე ბევრჯერ მისაუბრია, მაგრამ თემა ჭარბვალიანობა, თემა მოსახლეობისთვის ამ ყველაფრის შემსუბუქება ცალსახად ახალგაზრდა პრემიერ-მინისტრის აქტივია, რომელიც მან ჯერ კიდევ ფინანსთა მინისტრობისას განაცხადა და ასეც წარსდგა
ფართო საზოგადოების წინაშე. იმედია დღეს განსაკუთრებული ბეჯითი და ფილიგრანული კალკულაციით და მთავარია არგუმენტებით მთავრობა ზომიერ და სამართლიან გადაწყვეტილებას წარმოადგენს. არა გადასახადის გადამხდელთა ხარჯზე. თუმცა ვნახოთ. ანა დილამშვიდობის მივესალმები ანა ლაპიაშვილს, რომელ საათზე ველოდებით საქართველოს მთავრობის პირველი პირის განცხადებას ამ თემაზე. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დღეს 14 საათზე, ანუ დღის 2 საათზე არის ჩანიშნული მთავრობის ხდომა კანცელარიაში ინგოროყვას 7 ნომერში და ვიდრე მინისტრებთან გაიმართება კონსულტაციები, ტრადიციულად ველოდებით პრემიერ-მინისტრის წინა სამთავრობო ხდომამდელ განცხადებას და სწორედ აქ გაკეთდება განმარტებები. სრულად ვიზიარებათოს, რომლითაც იმედი მაქვს, რომ დღევანდელი განცხადებიდან არ მოусმენ, რომ ჩემი ფულით შეიძლება იყოს გადახდილი ვინმე სესხი. სხვათა შორის ამ თემაზე დღევანდელ განცხადებებამდე ვეცადეთ, რომ მოგვესმინა მთავრობის წევრების პოზიციები, რა გეგმით შეიძლება იყოს ხელისუფლება წარმოდგენილი ამ საკითხთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა კითხვა დაისვა ეკონომიკის მინისტრთან, რომელმაც თქვა, რომ ეს გეგმა ადრეც იყო დაანონსებული, თუმცა დეტალებს დღეს მოусმინოთ გიორგი ქობულიას. ეს არის ყველაზე მთავარი ჩვენი ეკონომიკისთვის, ის არის რომ ეს ხალხი გამოთიშულები არიან ეკონომიკური საქმიანობიდან, ბევრი მათგან мотивация აქვს დაკარგული, რომ იშოვოს და დაიწყოს სამსახური, დაიწყოს მუშაობა, იმიტომ რომ მათ ნაწილი მათი ხელფასი შეიძლება ჩამოეწეროს, ამიტომ მათ мотивация აქვს დაკარგული, ისინი პრაქტიკულად ჩვენ დაკარგულები გვყავს. ეს ხალხი ჩვენ უნდა მათი რეაბილიტაცია საჭირო, ჩვენ უნდა ისინი ჩავთოთ ისევ ეკონომიკაში, ამიტომ ამასთან დაკავშირებით დიდი ხანია სერიოზული მსჯელობა და მომზადება მიდის. მოკლედ ველოდებით განცხადებას. და იქამდე სხვა ბიზნეს სიახლეები, ჰაიდელბერგ ცემენტის ქარხნის მოდერნიზაციის პროექტი დასასრულს უახლოვდება. პრემიერმა კომპანიის ხელმძღვანელობასთან ერთად ქარხნის მართვის ცენტრი დაათვალიერა და ახალი საწარმოო ხაზის მშენებლობის პროცესითაც დაინტერესდა. ორგანიზაციის მენეჯმენტის ინფორმაციით, ქარხნის მოდერნიზაციის პროექტი უახლესი ტექნოლოგიებით კლინიკების წარმოების მშრალი ხაზის მშენებლობას გულისხმობს, რაც მნიშვნელოვნად საწარმოო ხარჯებს შეამცირებს და გაზრდის ენერგოეფექტურობას. ამასთან პროექტი ევროპული სტანდარტის ფილტრების და ემისიების მუდმივი მონიტორინგის აპარატურის დამონტაჟებასაც ითვალისწინებს, რომლის მეშვეობითაც ტურისა და გამონაბოლ ქვის რაოდენობა გაკონტროლდება. კასპიის ჰაიდელბერგ ცემენტის ქარხნის მოდერნიზაციის პროექტი, რომლის საინვესტიციო ღირებულებაც 100 მილიონი დოლარია, 2019 წლის გაზაფხულზე დასრულდება. და ისევ ცემენტის თემა, ოღონდ ცოტა სხვა მიმართულებით, 2017 წლიდან საქართველოს ცემენტის ასოციაციის ინიციატივით საქართველოს ცემენტის ღია ბაზარზე ხელმისაწვდომი შეფუთული ცემენტის 5 ფარული ტესტირებაა ჩატარებული. ბოლო ფარული ტესტირების შედეგების მიხედვით შეფუთული ცემენტის 36 სახეობიდან მხოლოდ 13 პროდუქტმა, ანუ 36%-მა დააკმაყოფილა ევროპული სტანდარტი. აქედან 4 საქართველოს ცემენტის ასოციაციის წევრთა პროდუქცია, 3 იმპორტირებული პროდუქტია. დანარჩენი 6 კი სხვადასხვა ადგილობრივი. 2 წარმოებლის ასოციაციაში განმარტავენ, რომ შეფუთვაზე მითითებული სტანდარტის მოთხოვნა 7 იმპორტირებული ნიმუშიდან მხოლოდ 3 დააკმაყოფილა. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს შეფასება საქარო ნავიგაციის ინფორმაციით კი 2018 წლის იანვარ-ოქტომბრის პერიოდში საქართველოს საჰაერო სივრცის დატვირთვა 6.8%-ით გაიზარდა. მათივე ინფორმაციით 2018 წლის იანვარ-ოქტომბრის განმავლობაში საქართველოს საჰაერო სივრცეში 127.271 ინსტრუმენტული ფრენა შესრულდა და ეს მაჩვენებელი არის 6.8%-ით მეტი წინა წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. საქარო ნავიგაციის ინფორმაციით იანვარ-ოქტომბრის პერიოდში მიმდინარე წელს შესრულებული გადაფრენების რიცხვი 87.301-ია, რაც 2017 წელს თუ შევადარებთ 2.1%-ით მეტია. წინა წელს ფრენების რაოდენობა 1821 იყო. 2018 წლის 10 თვეში წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით შიდა ფრენებზე მოთხოვნა შემცირებულია. 2018 წლის იანვარ-ოქტომბრის ჩათვლით ამბროლაურისა და მესტიის აეროპორტები ჯამში 260 მგზავრით ნაკლებს მოემსახურა, ვიდრე ეს 2017-ში აღრიცხული. 2018 წელს ჯამში 7601 მგზავრით იყო დაფიქსირებული, აქედან მესტიის მიმართულებით 6173, ამბროლაურის მიმართულებით 1428, 2017-ის
ჯამური მონაცემი კი 7861 იყო. მესტიის შემთხვევაში 6369 და ამბროლაურის მიმართულებით გასულ წელს 1492 მგზავრი ფიქსირდებოდა. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ შიდა ფრენებზე მოთხოვნა ძირითადად ტურისტულ სეგმენტზე მოდის. შიდა ფრენების განმახორციელებელი კომპანია აკეარ ჯორჯიაში კი ამასთან დაკავშირებით ამბობენ მგზავრთნაკადის სტატისტიკის ანალიზისას, რომ ზოგადად წლის ბოლოს ითვლიან ყველაფერს, თუმცა კომპანიის დირექტორი ლევან მაწიაშვილი ბიზნეს პრეს ნიუსთან იმასაც აღნიშნავს, რომ მგზავრთნაკადის შემცირება ტურისტების გარკვეული სეგმენტის ნაკლებობამ გამოიწვია. ინდოეთის უმსხვილესი ავიაკომპანია საქართველოს საავიაციო ბაზარზე შემოსვლას გეგმავს. 2019 წლის თებერვლიდან ინდოეთსა და საქართველოს შორის საჰაერო მიმოსვლის დაწყებას ინდოეთის ყველაზე მსხვილი ავიაკომპანია ინდიგო გეგმავს. დელი თბილისის მიმართულებით პირდაპირ რეისების განხორციელება ყოველდღიურად Airbus 321 ტიპის საჰაერო ხომალდით არის დაანონსებული. საქართველოს საავიაციო ბაზრით ინდოეთის ყველაზე მსხვილი ავიაკომპანია ზაფხულში დაინტერესდა. ზოგადად ჯორჯია პეტროლიუმმა კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ახალი პლატფორმა პასუხისმგებლობის 5 სტანდარტი წარადგინა. ახალი პლატფორმა მოიცავს გარემოს დაცვას, ახალგაზრდების მხარდაჭერას, ქალთა გაძლიერებას და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისა და ხანდაზმულების მხარდაჭერას. თავის მხრივ ამ მიმართულებით რამდენიმე პროექტს მოიცავს. ეს სიახლე მათ შორის არის კომპანია ავტოგასამართსადგურებზე საქართველოს მასშტაბით ელექტროდამტენების ქსელს ქმნის, რაც უზრუნველყოფს ელექტრომობილების პოპულარიზაციას და მეტად გავრცელებას. ასევე ახალგაზრდების მხარდაჭერად კომპანია სერვისების განვითარების მიმართულებით საკუთარი გამოცდილებისა და კომპეტენციის გავრცელებას პროფესიულ სასწავლებლებში გეგმავს. პრეზენტაციის შემდეგ კი გაიმართა ამავე თემებზე პანელური დისკუსია, რომელშიც მონაწილეობას სოკარის პარტნიორები და ექსპერტები იღებდნენ. ეს ქონდა პრეზენტაცია დისკუსიის ნაჯვარი, ასე ვთქვათ, სოკარის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის 5 სტანდარტის შესახებ. გავაცანით სტეიქჰოლდერებს ეს 5 სტანდარტი, ჯერ შემდეგ პარტნიორებთან ერთად, იმ პარტნიორებთან ერთად, რომლებიც თან ერთადაც ამ 5 მიმართულებას, ასე ვთქვათ, ხარს უჭერთ და ჩვენ წვრილი შეგვაქვს, იმათ ერთად ქონდა პანელი დისკუსია. ეს პრეზენტაცია მას გულისხმობს, რომ ეს არის ჩვენი 5 სტანდარტი და ამას ყოველ წელს ჩვენ ამ 5 მიმართულებით გავაკეთებთ ამ აქტივობებს, საქმიანობას, ხარს დაუჭერთ ასე ვთქვათ ამ მიმართულებას და შემდეგ ყოველი წლის ბოლოს ანგარიშს ჩავაბარებთ სტეიქჰოლდერებს თუ როგორ ვიმუშავებთ და როგორ გავაგრძელებთ შემდეგ მუშაობას. ბათუმში რიგით მეორე საერთაშორისო სატრანსპორტო ფორუმი მდგრადობა მობილობა ადამიანი გაიმართა, რომელზეც მოხსენებით ადგილობრივი სატრანსპორტო დარგის ექსპერტები და ცნობილი სპეციალისტები ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპიდან იყვნენ წარდგენილები. ფორუმი როგორც საჯარო, ასევე კერძო და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს, პარტნიორ ქალაქებსა და ორგანიზაციებს აერთიანებდა. იბერდმა ისევ ბათუმის შესახებ უნდა გითხრათ. იბერდმა მერიას 5,5 მილიონი ევროს სესხი გამოუყო. სესხს კი მუნიციპალიტეტი 2 ტრანშად მიიღებს, 3,200,000 евро და 2,300,000 евро. თანხა ბათუმის მუნიციპალიტეტის ტრანსპორტის განახლებისთვის იქნება დახარჯული. ისუზუ ატამანის მოდელის ავტობუსების მოწოდება ტენდერში გამარჯვებულმა უკრაინულ-იაპონურმა კომპანიამ უნდა უზრუნველყოს. ავტობუსები კი 60 ადამიანზე იქნება გათვლილი და GPS სისტემით აღჭურვილი. ასევე მის ფუნქციებში იქნება კონდიციონერი და ადაპტირება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. ახალი სატრანსპორტო საშუალება არსებულ ავტობუსებთან შედარებით 50%-ით ეკონომიური იქნება. საპარტნიორო ფონდის შვილობილი კომპანიამ რუხის სავაჭრო ცენტრში ინოვაციების ცენტრი გახსნა. ტექნოპარკის ამოქმედება რუხის სავაჭრო ცენტრს კიდევ ერთ მნიშვნელოვან ფუნქციას შესცენს. რუხის სავაჭრო ცენტრში ტექნოპარკი რეგიონის და დე-ფაქტო საზღვრის მიღმა მცხოვრებ მოსახლეობას ტექნოლოგიების და მეწარმეობის მიმართულებით ცოდნის მიღებისა და ინოვაციური ბიზნეს პროექტების განხორციელების საშუალებას მისცემს. რუხის სავაჭრო ცენტრის გენერალური დირექტორი დავით მაჭავარიანი ამბობს, რომ მნიშვნელოვანი პროექტი იქნება ოკუპირებულ რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდებისათვის ეს ცენტრი.
განყოფი ხაზის მიმდებარე სოფელ საკორინთლოში ახალი გზის მშენებლობა თითქმის დასრულებულია, თუმცა პრობლემა ამ დრომდე სანახევროდ შესრულებული სამუშაოა. გზა და მისი მონაკვეთი გაფართოებულია, თუმცა ადგილი, სადაც მიწის ფენა მოაცალეს, გასამაგრებელია დარჩენილი. პროექტის მიხედვით ფერთობის გასამაგრებელი სამუშაოები გათვალისწინებული ამ გეგმაში არ არის. ქართლეჯის ინფორმაციით, კომპანია იბოლიამ სამუშაოები დეკემბერში უნდა დაასრულოს. ეცდება გზა, გამაგრონ შვილო ესა, პატარა თხელი კედელი რაღაცა რომ არ ჩამოძავდეს, თორე ესა შვილო, ეს წყალი აი ესე ჩაუვარდებათ რომ წამოვა ნიაღვარი, წვიმა, თოვლისა, ჩამოიტანს და ყველაფერი გაფუჭდება შვილო, ამათვინაც ცუდია და ჩემთვინაც ცუდია. რუსთავი ინფოს ინფორმაციით, სპორტული კომპლექსი სარაგბო სტადიონის მიმდებარე და აღმაშენებლის გამზირზე აშენდება. პროექტით გათვალისწინებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის შენობის ადაპტაციის ღონისძიებები, ასევე საერთაშორისო ფედერაციების სტანდარტები დარბაზში მაყურებელთა დასაჯდომი ტრიბუნისათვის და ასე შემდეგ. ეს იყო ბიზნესი ახლების პირველი ნაწილი და ვიდრე ამის პროგნოზს გაგაცნობდეთ, გიორგის ჯერი არის და ტრადიციულად ორშაბათისთვის შემოგვიერთდება ლევან თაღიაშვილიც. საქმიანი დილაში ლევან თაღიაშვილს უთმობთ დროს, იგი საქართველოს საფონდო ბირჟის მიმოხილვას წარმოგვიდგენს ტრადიციულად, რაც მისგან მაქვს ინფორმაცია, შედარებით მსხვილ გარიგებას ჰქონდა ადგილი, რომელზეც თავად ავტორი გვეტყვის რა, როგორ ხდებოდა, როგორ ივაჭრეს ასევე ქართულმა კომპანიებმა ლონდონის საფონდო ბირჟაზე. დილამშვიდობის ლევან. დილამშვიდობის. სავაჭრო სესიების დროს კვლავ გააქტიურდა სააქციო საზოგადოება ლიბერტი ბანკის აქციებზე ვაჭრობა, რომლის 35,000 აქცია გასხვის და ღირებულებით 1400 ლარი ერთი აქციის ფასი, როგორც ეკრანზე ხედავთ, 4 თეთრი იყო. რაც შეეხება არასაბიუჯეტო გარიგებებს, ანუ ეგრეთ წოდებულ ფიქსინგს, სწორედ აქ დაფიქსირდა შედარებით მსხვილი გარიგება, ოღონდ დოლარში. შეფასება საქართველოს სალიზინგო კომპანიის 300 აქცია გასხვის და თითოეულის ფასი გახდა 1022 დოლარი. შესაბამისად, გარიგების ღირებულებამ 306,000 დოლარზე მეტი შეადგინა. გალთენ თაგარდის მონაცემებით, ლონდონის საფონდო ბირჟაზე ქართული კომპანიების აქციები მცირედით, მაგრამ მაინც გაუფასურდა. ყველაზე მეტი 267,602 საქართველოს ბანკის აქცია გაიყიდა. 4,252,000 ფუნტად. შემდეგ მოდის TBC ბანკის 110,000 აქცია, 1,793,000 და ჯორჯია კაპიტალის 106,000 აქცია, ასევე საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 60,000-მდე ფასიანი ქაღალდი გასხვისდა. გადავიდეთ მათ საბაზრო კაპიტალიზაციაზე, დღის მდგომარეობით ყველაზე ძვირად კვლავ TBC ბანკი ფასობს 861 მილიონი ფუნტ სტერლინგით, შემდეგ მოდის საქართველოს ბანკი 774 მილიონით, ჯორჯია კაპიტალი 451 მილიონით და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 299 მილიონით. აღსანიშნავია, რომ TBC-სა და საქართველოს ბანკების აქციების ფასები თითქმის გაუთანაბრდა ერთმანეთს და 15 პუნქტზე ოდნავ მეტი ღირს. დაუბრუნდეთ საქართველოში, სამმა კომპანიამ გამოაცხადა, რომ მართავენ აქციონერთა კრებას, სადაც განიხილება მნიშვნელოვანი საკითხები. ეს კომპანიებია სააქციო საზოგადოება ბამბის ნართი, სარაჯიშვილი და სააქციო საზოგადოება ნინო. რაც შეეხება ბირჟის ინდექს JSX, ის კვლავ 140 პუნქტს შეადგენს, რამე სერიოზული ცვლილება მას ბოლო პერიოდში, როგორც ხედავთ, არ განუცდია. საქართველოს საფონდო ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაცია კი კვლავინდებურად 1,794 მილიარდი ლარია. ამას მადლობა, ვინაცვლებთ ამინდის პროგნოზისკენ, მას ანა წარმოადგენს. ამინდის პროგნოზი. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გადამონაცვლებული შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში მოსალოდნელია დრო გამოშვებით ყოფლიანობის მომატება, უმეტესად უნალექო ამინდი იქნება, ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი, სოხუმში მაგალითად 20 გრადუსია ნავარაუდები. ბათუმში და ქობულეთში ორივე შემთხვევაში 21 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში კი 19 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ზუგდიდში. ოზურგეთში დღის
განმავლობაში 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ონში 13 გრადუსი იქნება და გორში ასევე 13 გრადუსი დაფიქსირდება. ცხინვალში უნალექოთ ჩაევის დღე და 12 გრადუსი ელოდებიან. მარნეულში კი 11 გრადუსია ნავარაუდები, ისევ როგორც რუსთავში. ახალციხეში 12 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბორჯომში 11 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 4, ახალქალაქში 5, სტეფანწმინდაში 2 და თელავში 11 გრადუსი დაფიქსირდება. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოთ ჩაევის დღე, იქროლებს სუსტი ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 12 გრადუსი. მოკლედ, ასეთი ამითი გველოდება დღის განმავლობაში და როგორი საქმიანი დილა გველოდება ტელეპირველის მაყურებლებისათვის, ამას ჩვენი ანონსიდან შეიტყობთ, სულ ცოტა მოგვიანებით კი უკვე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით სტუმრებთან ერთად. 19 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ დავით გვეტაძე, ლაშა გზირიშვილი, სალომე მოისწრაფიშვილი, შალვა ალავერდაშვილი, ლერი კისიშვილი, ელენე ჩომახიძე და მისი სტუმარი გიორგი მიქაუტაძე. მას პენდლობთ ირაკლი აბაშიძეს. დილა საქმიანია ტელეპირველზე. ფინანსური განათლება საქართველოსთვის მნიშვნელოვანი გამოწვევა. ამ გამოწვევის საპასუხონაბიჯოდ ეროვნულმა ბანკმა ეს წელი ფინანსური განათლების წლად გამოაცხადა. სწორედ ამის ფარგლებში ეროვნული ბანკის, გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის და კინგსის საქართველოს ერთობლივი პროექტით კინგსის მათემატიკის სასკოლო ოლიმპიადაში ფინანსური განათლების კომპონენტი ჩართეს. მუშაობს კინგსის ონლაინ პლატფორმა lupizertg, რომელთაც მოსწავლეებს აქვს შესაძლებლობა რომ აკეთონ ამოცანები, უვარჯიშონ და ისწავლონ მათემატიკასთან ერთად უკვე ფინანსური განათლების მიმართულებითაც. ვიდრე ამ პროექტის შესახებ ინფორმაცია სტუმრებთან ერთად გავშვით, მოდით მოკლე საინფორმაციო ვიდეო რგოლი ვნახოთ. ახალგაზრდა თაობის ფინანსური განათლება საქართველოსთვის ერთ-ერთ გამოწვევას წარმოადგენს და შესაბამისად ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულებაა საქართველოს ეროვნული ბანკისთვის. როგორც საერთაშორისო გამოცდილება აჩვენებს, ფინანსური განათლების სწავლება ადრეული ასაკიდანვე უნდა დაიწყოს, სწორედ ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ახალგაზრდებისთვის, ბავშვებისთვის შევქმნათ რაც შეიძლება ბევრი საინტერესო და ხელმისაწვდომი რესურსი. როგორც იცით, 2018 წელი საქართველოს ეროვნულმა ბანკმა გამოაცხადა ფინანსური განათლების წლად და აი ამ წლის ფარგლებში ჩვენს პარტნიორებთან ერთად კონკრეტულად კომპანია კინგსთან და გერმანული შემნახველი ბანკების ფონდთან ერთად განვახორციელებთ პროექტი, რომელიც გულისხმობს ფინანსური განათლების თემების ინტეგრირებას კინგსის სასწავლო ოლიმპიადაში. პროექტის ფარგლებში გარდა ოლიმპიადისა შემუშავდა შესაბამისი საგანმანათლებლო რესურსი, რომელიც ატვირთული იქნება კინგსის პორტალზე. ბავშვებს ექნებათ საშუალება, რომ გაეცნონ აი ამ საგანმანათლებლო რესურსს და აიმაღლონ ცოდნა ფინანსური განათლების მიმართულებით. კინგსის სასკოლო ოლიმპიადა მეორედან მე-12 კლასელების ჩათვლით განკუთვნილი საგანმანათლებლო პროგრამა, რომელშიც სასწავლო წლის განმავლობაში მთელი საქართველოს მასშტაბით 64 მუნიციპალიტეტი და 150,000-ზე მეტი ბავშვია ჩართული. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ამდენიმე ბავშვი ფინანსური განათლების ელემენტებს ეცნობიან. სწორედ ამ თემებზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი ჩვენ სტუმრებთან. დავით გვეტაძე, კინგსის პროექტების მენეჯერი, ლაშა გზირიშვილი, რომელსაც თქვენ უსმენთ კიდეც ამ ვიდეო რგოლში, ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის და ფინანსური განათლების დეპარტამენტის და რა თქმა უნდა სალომე მოისწრაფიშვილი, გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავიწყოთ თქვენგან, ბატონო ლაშა. თქვენთვის რატომ იყო საინტერესო ამ მთელი წლის განმავლობაში აქტივობის პარალელურად, რომ სწორედ კინგსის მსგავს პროექტში ყოფილიყავით ჩართული და ამ ფორმით ყოფილიყო სასკოლო განათლებაში ფინანსური განათლება წარმოდგენილი? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, როგორც ვიდეოშიც აღინიშნა და თქვენც აღნიშნეთ.
ბავშვები და ახალგაზრდები ერთ-ერთი სტრატეგიული ჯგუფი არის ფინანსური განათლების ეროვნული სტრატეგიის ფარგლებში და ვცდილობთ ხოლმე რომ მრავალფეროვანი მასალები შევიმუშაოთ საგანმანათლებლო და ვცდილობთ რომ ეს მასალები იყოს საინტერესო ბავშვებისთვის. დღემდე მსგავსი პროექტი ჩვენ არ გაგვიხორციელებია და საინტერესო იყო ზუსტად იმით რომ ინოვაციური მეთოდით, ასე ვთქვათ, ფაქტობრივად თამაშის მეთოდით და გართობის მეთოდით ბავშვები შეძლებენ რომ ფინანსური განათლების თემები ისწავლონ. ანუ ეს არ არის ვთქვათ კლასიკური მხოლოდ საგანმანათლებლო მასალა, რაღაც ან ბროშურა, ან სახელმძღვანელო, რომელიც უნდა წაიკითხო, არამედ ხალისით ბავშვები ეცნობიან სხვადასხვა თემებს ფინანსურ განათლებასთან მიმართებაში და ტესტების მეშვეობით იმაღლებენ საკუთარ ცოდნას. გარდა ამისა, კინგსი ერთ-ერთი საკმაოდ პოპულარული ორგანიზაცია არის საქართველოში, მასშტაბით საკმაოდ დიდია და ზუსტად ინტერესის სფერო ეს იყო ეროვნული ბანკის, რომ ჩვენ შევძელით და შევძლებთ დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ ახალგაზრდასთან მივიდეთ და ასე ვთქვათ, არეალი გავაფართოვოთ იმ ახალგაზრდების, რომლებიც ფინანსური განათლების თემებით დაინტერესდებიან და ისწავლენ. 64 მუნიციპალიტეტი და ჯამში 150,000-ზე მეტი. ეს არის დედაქალაქი და რეგიონები, თუ აი როგორ არის დაახლოებით გადანაწილება? ეს მთელი საქართველოს მასშტაბით არის, ალბათ დავით უფრო დეტალურად იტყვის ამის შესახებ, თუმცა ბუნებრივად ინტერესი ზუსტად ეს არის, რომ მხოლოდ დედაქალაქის მასშტაბით არ შემოვიფარგლებით, თითქმის ყველა ქალაქშია და ძალიან პოპულარულია, კიდევ ერთხელ გამიმეორებ, ჩემი ბავშვებიც მაგალითად უკვე წლების განმავლობაში იღებენ აი ოლიმპიადებში მონაწილეობას და საკმაოდ პოპულარულია ბავშვებში. სებს ვიზასთან სხვებთან ერთად ქონდა ამის მსგავსი, მე ვერ ვიტყოდი რომ ეს საგანმანათლებლო რაღაცა მსგავსი იყო, მაგრამ აი ეს თამაშები ფეხბურთიდან გამომდინარე და ყველაფერი, რაც საერთაშორისოებს აქვს დამკვიდრებული, ამას მთელი წლის განმავლობაში თქვენ ცდილობდით ფინანსური განათლების კუთხით გაგეტარებინათ. კი, ბუნებრივია, გამომდინარე იქიდან, რომ წლევანდელი წელი ფინანსური განათლების წლად გამოაცხადეთ, წლის განმავლობაში ბევრი ღონისძიება იყო, მათ შორის ესეც სახალისოც, როგორც აღნიშნეთ, ფინანსური ფეხბურთი, ვიზასთან ერთად შევიმუშავეთ, ეს ონლაინ თამაში არის, მათ შორის უქონდა სკოლებთანაც საპილოტო პროექტში, სკოლა ბანკის პროექტი, რაც გულისხმობს ფინანსური განათლების სწავლებას მე-7-მე-9 კლასის ახალგაზრდებისთვის, თუმცა მასშტაბის კუთხით თუ შევხედავთ, ეს ღონისძიება, რომელსაც კინგსთან ერთად ვაკეთებთ, სავარაუდოდ იქნება ერთ-ერთი დიდი. თუმცა მე კითხვა რაც გამიჩნდა, კინგსი არის ტესტირების რაღაცა ფორმა. სალომე, სანამ ტესტებამდე მიდიან ეს მოსწავლეები, წინ რა ხდებათ? ვიცი რომ თქვენც მუშაობდით მათ შორის ამ მიმართულებით და იყო ძალიან ბევრი საინფორმაციო კამპანია, იგივე ბუკლეტების თუ სხვადასხვა მიმართულებით იყო შეხვედრებიც. რა ხდებოდა, რა ხდება, ვიდრე ისინი აღნიშნებიან კონკრეტული ტესტირების წინაშე, იმიტომ რომ კაია როცა ტესტს ავსებ და გიხარი როცა კარგი შედეგი გაქვს, მაგრამ ეს თვალ გარტყმაზე ტესტი ვერ იქნება, ხო? რაღაც წინასწარ ბაზა ჭირდება. როგორი ფორმით ხდებოდა ამ ტესტებისათვის მომზადება და თქვენი როლი ამ ნაწილში როგორი ფორმით იყავით ჩართულები? ან ტესტები დაყოფილია დამოვარგეთ ამის მთელი სასწავლო მასალა ტესტების ასევე ეს პლატფორმაც რაც თქვენს დაანონსეთ ლუპიჯი არის აგებული ზუსტად ამ კინგსის საქმიანობის პრინციპზე. დაყოფილი არის მთელი მეორედან მე-12 კლასის ჩათვლით ბავშვი მოსწავლეები, ხო? დაყოფილი არის სამ სხვადასხვა კატეგორიად, ანუ არის ცოდოფილ და ესე ვთქვათ დაბალი კლასები, არის საშუალო კლასები და არის მაღალი კლასები და ბუნებრივია თემები სამივე კლასში არის ერთი და იგივე. ანუ ფინანსური განათლების თემები ხო რა თქმა უნდა არ იცვლება, მაგრამ აი ტექსტი, ანის ამოცანები და ის ასე ვთქვათ ახსნა განმარტებები ამ ტესტებზე არის მორგებული ამ ასაკობრივ ჯგუფებს. ეს მასალები აბსოლუტურად ნულიდან შეიქმნა ამ პროექტისთვის და ჩვენც ვიყავით ჩართული ეროვნული ბანკის და კინგსის თავისთავად ამ მასალების შექმნაში და ის ტესტებიც რაც არის კონკრეტულად მისადაგებულია კონკრეტულ თავს ან კონკრეტულ აბზაცს და პლატფორმა გაძლევს იმ საშუალებას, რომ სწორი პასუხის შემთხვევაში ან არასწორის ნახო განმარტება ამ ჩვენს კონკრეტულ ტესტზე. შესაბამისად გამისამართებს ასე ვთქვათ იმ კონკრეტულ ნაწილთან ახსნა განმარტება, სადაც ტექსტში ეს საკითხი არის განხილული. ლუპიჯი არის ის პლატფორმა, სადაც შეგიძლია ამ ტესტებისათვის მოემზადო გარკვეულწილად. ხო, მე როგორც ვიცი, ასევე დაკონკრეტებს კინგსის ნებისმიერ ტესტებისთვის მე მგონი ამ პლატფორმაში შეიძლება. სლად ესე ვთქვათ, გეტყვით, ანუ ესე ვთქვათ, თქვენის ნებართვით. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ 2018 წლის დადგომისთანავე, როდესაც ეროვნულმა ბანკმა გამოაცხადა ეს ინიციატივა,
ჩვენ ესე ვთქვათ მიზნად დავისახეთ, რომ წლის მთავარი საგანმანათლებლო აქტივობა, ამ შემთხვევაში მათემატიკის ოლიმპიადა მიგვეძღვნა ამ მოვლენისთვის. მნიშვნელოვანი ამოცანა იდგა ჩვენს წინაშე, გუნდის წინაშე. გამომდინარე იქიდან, რომ ფინანსური განათლების მიმართულებით საქართველოში ჯერჯერობით ესე ვთქვათ არ აქვს მოსწავლეებს ამის გამოცდილება. ეს იქნება პირველი პრეცედენტი, როდესაც ანუ ესე ვთქვათ საქართველოს მოსწავლეებს შეეძლებათ რომ ფინანსური განათლების მიმართულებით მიიღონ ცოდნა. ვიდეო რგოლიც, რომელიც თქვენ ასე ვთქვათ დაანონსეთ გადაცემის დასაწყისში, ეს ვიდეო რგოლი იყო ესე ვთქვათ პროექტის პრეზენტაცია, სადაც ირაკლი კაკაბაძე ყავდა მოწვეული, რომელმაც ანუ ბავშვებისთვის გასაგებ ენაზე, ანუ ესე ვთქვათ ინტეგრირებულად აუხსნა მოსწავლეებს თუ რა არის ფინანსური განათლება. ლუპიჯის მეშვეობით მოსწავლეები ოლიმპიადამდე შეძლებენ რომ მოემზადონ, როგორც მათემატიკის, ასევე უკვე ფინანსური განათლების მიმართულებით, ანუ აკეთონ ტესტები სახალისო გარემოში, მათთვის ადაპტირებულ გარემოში, მათ ენაზე, იქვე ნახონ ამ ტესტების სწორი პასუხები, ესე ვთქვათ მოემზადონ ოლიმპიადისთვის და უკვე 2 დეკემბერს საქართველოს მასშტაბით მოსწავლეებს შეეძლებათ რომ გამოცადონ საკუთარი თავი, ესე ვთქვათ და ის ცოდნა რაც მიიღეს ლუპიჯის მეშვეობით ოლიმპიადაზე, მათემატიკის ოლიმპიადაზე, რომელიც ჩატარდება საქართველოს მასშტაბით, ასე ვთქვათ, შეამოწმენ თუ როგორ ამდენ მიიღეს. დავით, კინგსის საკმაოდ დიდარი გამოცდილებიდან გამომდინარე. და რო ჩამანოსლოთ ეს გამოცდილება ფინანსური განათლებით. აი ამ ტიპის სწავლებას რა ფიდბექი აქვს, რა გამოძახილი აქვს, რა შედეგებს ვიღებთ რეალურად საზოგადოება გამომდინარე იქიდან, რომ 150,000-ზე მეტი ბავშვი ჩაერთვება და რაც გადმოგამისამართად და დაგიალავერდათ ლაშამ, აი 64 მუნიციპალიტეტის თემაც მაინტერესებს. მოგახსენებთ, ანუ ჩვენ 2012 წლიდან დავიწყეთ ესე ვთქვათ მოღვაწეობა ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში. დავიწყეთ იმით, რომ ოლიმპიადებს ვატარებდით 5 ქალაქში. დღესდღეობით ანუ დაუღალავი შრომის შედეგად მივედით იმ ასე ვთქვათ დონემდე, რომ საქართველოს მასშტაბით პრაქტიკულად ყველა სკოლიდან მოსწავლეები ჩართული არიან კინგსის სასწავლო აქტივობებში. რაც შეეხება ასე ვთქვათ არაფორმალური განათლების მიმართულებით და ონლაინ სასწავლო პლატფორმას, გასულ წელს შევქმნით პირველად საერთაშორისო გამოცდილების ფონზე, ასე ვთქვათ, ქართული ონლაინ პლატფორმა ლუპიჯი, რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, რომელსაც გასულ წელსვე გამოიღო საკმაოდ მაღალი აქტიურობა აჩვენა, ანუ ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდი იყო დაინტერესება მოსწავლეების მხრიდან. დაახლოებით 15,000 მოსწავლე მომენტალურად ჩაერთო ონლაინ სასწავლო პლატფორმაში, დიახ. ეს იყო პირველი პრეცედენტი. წელს უკვე ეს ციფრები ბევრად გაზრდილია. რაც შეეხება ოლიმპიადას და მასშტაბებს, ანუ საქართველოს მასშტაბით წლიდან წლამდე გვაქვს ჩვენ აქტივობები. მათემატიკის ოლიმპიადა არის კულმინაციური მოვლენა. კერძოდ ახლა დღის მონაცემებით, როდესაც 2 კვირა არის დარჩენილი რეგისტრაციამდე 55,000-ზე მეტი ბავშვი მხოლოდ მათემატიკის ოლიმპიადაზე. ინგლისურის და ქართულის ინგლისური ენის ოლიმპიადა უკვე გქონდა, ქართული ენის ოლიმპიადა მიმდინარეა და ახლა ფინალისტვის ემზადებიან უკვე კინგსელები ქართულ ენაში, მაგრამ მათემატიკა გამომდინარე იქიდან, რომ უფრო ახლოს დგას ფინანსურ განათლებასთან და თან მით უმეტეს არის დამაგვირგვინებელი მოვლენა, ესე ვთქვათ, ამ სასწავლო აქტივობებისა, შევჯერდით მათემატიკაზე ამ პირველი, ესე ვთქვათ, დასაწყისისთვის ფინანსური განათლების კუთხით. რას გეგმავს თქვენი ფონდი, სალომე, კიდევ ფინანსური განათლების მხარდაჭერის კუთხით, გამომდინარე იქიდან, რომ ეს მთავარი პრიორიტეტია ერთ-ერთი თქვენთვის და ამას განსაკუთრებული რაღაცა წლის გამოცხადება, ისევე როგორც დარწმუნებული ვარ, სებიც გაისადაც გააგრძელებს საკმაოდ აქტიურად ამას ყველაფერს. და ბოდიში გიორგი, მე მინდა რომ ანუ თითქმის დასრულდა 2018 თვენახევარი დარჩა, ამ წლის შედეგებიც რომ გითხრათ, როცა ესეთი აქტიურად და გაცხადებულად იყო ფინანსური განათლება ეროვნული ბანკის მხარდაჭერით საქართველოში წელს წინ წამოწევი. ან თვითონ ქვეყნის მასშტაბით ახლა ფინანსური განათლებით რაც გაკეთა ეროვნულმა ბანკმა დაასახელა შამ რამდენიმე პროექტი ეს უფრო მათთან ჯამდება ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ან ჩვენმა ორგანიზაცია ან ჩვენი ორგანიზაციის მასშტაბით ან რაღაც პროექტებში ჩვენ არ ვართ ჩართული რაღაცებში ვართ ხო ჩართული თვითონ მასალების შექმნა იყო ასე ვთქვათ წელს ჩვენი მხრიდან ძალიან დიდი ყურადღება დაუთმეთ ამას სხვაშორის მინდა აღნიშნო რომ სხვა საგნებისგან და ოლიმპიადისგან განსხვავებით მას შორისაც დათომ 3 საგანი დაასახელა სადაც კინგსის ოლიმპიადა ტარდება ხო ეს არის ქართული ინგლისური და მათემატიკა ამ ყველა სამივე საგანს ბავშვი სკოლაში სწავლობს და რაღაც სხვა განსაკუთრებული მასალა არ სჭირდება და არ აქვს მას შორისაც ფინანსური განათლება როგორც ცალკე საგანი არ გვაქვს და ნუ კი ბატონო რაღაცა დოზით შემოდის უკვე თანდათან ეროვნულ სასწავლო გეგმაში მაგრამ ცალკე ესე ვთქვათ სახელმძღვანელო არ არსებობს და ის მასალა რაც ეხლა ლუპიჯიზეა განთავსებული ფაქტობრივად უნიკალურია კი არ არის ასეთი დიდი მოცულობის რომ სახელმძღვანელო უწოდოთ და სკელი სულ რაღაც თემებზეა რაღაც თემების გარშემოა მაგრამ მაინც უნიკალური მასალა ამ
წუთისთვის და დამატებით რაც ვაპირებთ კიდე წლის ბოლომდე რომ გავაკეთოთ ზუსტად აი სკოლისთვის უფრო მე-7 კლასი და ზემოთ მასალები უკვე ითარგმნა გერმანიის სკოლებში რაც ისწავლება ფინანსური განათლებით უკვე ვთარგმნეთ ამის რედაქტირება მინდის და საკმაოდ მოცულობითია 6 წიგნია და ამ წიგნების ასე ვთქვათ ვაპირებთ რომ გამოსაყენებლად მივცეთ განათლების სამინისტროს და ეროვნულ ბანკს და ეს შეიძლება ანუ არააუცილებლად სავალდებულო სახელმძღვანელო იყოს მაგრამ დამატებით სახელმძღვანელო იქნება ასე რჩება რა თქმა უნდა ბორდ გეიმები სამაგიდე თამაშები მეწარმეობის განათლება ჩვეულებრივი ფინანსური განათლება დაზოგვის აქტივობები და ასე შემდეგ რასაც სტანდარტულად ვაკეთებთ ბაშა წლის შეჯამება და შეიძლება თუ არა რაღაცა გეგმებზე საუბარი 2019-ისთვის ჩვენ არაერთხელ გამაცხადეთ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ფინანსური განათლება ზოგადად ძალიან გრძელვადიანი პროექტია და ბუნებრივია, მხოლოდ 2018 წლით არ შემოვიფარგლებით, უბრალოდ ფინანსური განათლების წლის გამოცხადება ემსახურებოდა იმ მიზანს, რომ ამ თემისადმი საზოგადოების ინტერესი გაგვეგვივებინა და დაგვეძრა ეს თემა, თუმცა ბუნებრივია ჩვენს მე განხორციელებული ღონისძიებები 2019-ში იქნება, ჩვენ კიდევ უფრო მეტად აქტიურები ვიქნებით, შეიძლება ამას არ ერქვას აუცილებლად სახელდება არ იყოს ფინანსური განათლების წელი, თუმცა ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება გველოდება, მათ შორის 2019-ში და ერთს დავამატებ კიდევ, რომ ჩვენი მიზანი არ არის მხოლოდ საგანმანათლებლო მასალების შემუშავება, ჩვენ გინდა რომ ნებისმიერი რამ, რასაც ჩვენ ვქმნით, ეს იყოს პრაქტიკული, საინტერესო სამიზნე ჯგუფებისთვის და პრაქტიკაში ადვილად გამოყენებადი, იმისთვის რომ მხოლოდ ცოდნა არ გადავცეთ მოსახლეობას, არამედ მათ მიღებული ცოდნა გამოიყენონ რეალურ ცხოვრებაში. მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებები მინდა გისურვოთ, წარმატებები კინგს. ძალიან კარგი პროექტების მომთავარი არის წლების განმავლობაში და რა ვიცი, ძალიან მაგრად უბერავენ. ყოველთვის ხარ დავჭერი ვარ, მივიღე კიდეც ერთხელ მონაწილეობა ბათუმში, მათ მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე. ტესტირებაში უკვე სამწუხაროდ ვეღარ გადაბერებული ვარ ამისთვის. დავით გვეტაძე, კინგსის პროექტების მენეჯერი, ლაშა გზირიშვილი, ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსი და სალომე მოისწრაფიშვილი, გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი. წარმატებებს გისურვებთ და გმადლობთ ყველაფრისთვის. რეკლამა არის ჩვენს ეთერში და სულ მალე გიბრუნდებით ბიზნეს და ეკონომიკის ახალი ამბებით. თბილისის ბიუჯეტი 2019 წელს 10 მილიონი ლარით იზრდება. მომდევნო წლიდან დედაქალაქში 10 ლოკაციაზე სეპარირებული ნაგვის ურნები უნდა გამოჩნდეს. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ინგირში კი თხილის გადამამუშავებელი ახალი საწარმო ამოქმედა. ბიზნესი ახლეებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში თბილისის საკრებულოში წარმოდგენილი პროექტით ბიუჯეტის მოცულობა 871 მილიონ 631,510 ლარია. 2019 წლის ბიუჯეტი მიმდინარე წლის დამტკიცებულ ბიუჯეტთან შედარებით 10 მილიონი ლარით მეტია. რაც შეეხება პრიორიტეტებს, მომავალ წელს ბიუჯეტის პროექტი ითვალისწინებს რამდენიმე ძირითად მიმართულებას და მათ დაფინანსებას. ეს არის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მშენებლობა და აღდგენა, მასზე დაიხარჯება 5,860 ლარი, გათვალისწინებულია ინფრასტრუქტურული ობიექტების მშენებლობა, ექსპლუატაციათა და ავარიული შენობების გამაგრებაზე 174 მილიონი ლარი. ამასთან თბილისში განხორციელდება მოცულობით ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელშიც იგულისხმება კახეთის გზატკეცილზე აეროპორტის კვანძიდან ლოჭინის ხიდამდე გზის რეკონსტრუქცია, საერთაშვილის გამზირზე არსებული ხიდის რეკონსტრუქცია, უნივერსიტეტის ქუჩის და წყნეთის გზატკეცილის დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობა და ათამდე ხიდის და სხვა ნაგებობის მშენებლობა რეაბილიტაცია. პრიორიტეტულ ნუსხაში არის ეკოლოგიური მდგომარეობის შენარჩუნება და გაუმჯობესებარისთვისაც 2019 წლის ბიუჯეტში 93 მილიონი ლარი გაიწერა. შენარჩუნებულია ჯანმრთელობის დაცვის და სოციალური უზრუნველყოფის ყველა პრიორიტეტული პროგრამა. ასევე განათლების დაფინანსებას მომავალ წელს მოხმარდება 159 მილიონი ლარი, რომლითაც საბავშვო ბაღების დაფინანსება 36 მილიონით გაიზრდება, ასევე 10 საბავშვო ბაღი უნდა შეემატოს დედაქალაქს. 2019 წლის თებერვლიდან ნარჩენების დახარისხება სავალდებულო იქნება. ნარჩენების მართვის კოდექსის თანახმად ქვეყნის ყველა მუნიციპალიტეტმა უნდა უზრუნველყოს შესაბამისი სისტემის შექმნა, დანერგვა და ფუნქციონირება. დედაქალაქის მერიაში ამ თემაზე აცხადებენ, რომ ამ მიმართულებით გარკვეულ ნაბიჯებს უკვე დგამენ. შედეგად, საპილოტო პროექტით მომდევნო წლიდან თბილისში 10 ლოკაციაზე სეპარირებული ნაგვის ურნები დაიდგმება. პროექტი კავკასიის გარემოს დაცვითი ორგანიზაციების ქსელთან თანამშრომლობით ხორციელდება. მერის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის უფროსი
უფროსი გივი გიგაშვილი ამბობს, რომ მათი სურვილია დედაქალაქის ყველა რაიონი მოიცვან, თუმცა პირველ ეტაპზე ურნები შედარებით დატვირთულ ადგილებში დამონტაჟდება, მაგალითად რუსთაველის გამზირზე, კოსტავაზე, პეკინზე და ასე შემდეგ. დედაქალაქის მერიაში იმასაც ამბობენ, რომ ნარჩენების მართვის სეპარირებული სისტემის დანერგვა მომდევნო რამდენიმე წელში ეტაპობრივად მოხდება. ხარჯები კი იმაზე იქნება დამოკიდებული, როგორც სისტემას აერჩევს მუნიციპალიტეტი, ნარჩენებს პირადად მართავს თუ კერძო კომპანიას გადასცემს ამ უფლებამოსილებას. სურვილი დედაქალაქის მერის არის, რომ რაც შეიძლება ისე სწრაფად განხორციელდეს, თუმცა დააღნიშნო, რომ მათ შორის წამყვანი ევროპულ ქალაქებს ძალიან დიდი დრო დასჭირდათ იმისთვის, რომ 70%-იან სეპარირებისთვის მიეღწიათ დიდ ქალაქებში და ეს საკმაოდ დიდ ფინანსურ დანახარჯებთან არის დაკავშირებული და ამასთან ერთად ზოგადად საზოგადოების ცნობიერებასთან ნარჩენების მართვის კუთხით. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ინგირში თხილის გადამამუშავებელი საწარმო ამოქმედა. სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერით თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი საწარმო ჯეონაცი ერთიანი აგროპროექტის ფარგლებშია შექმნილი. საწარმოში ჯამურად 1.558.000 ლარამდე ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 600.000 ლარი გრანტია, ხოლო 779.000 ლარი შეღავათიანი აგროკრედიტი. საწარმოში წელიწადში 7.000-10.000 ტონა ან მეტი თხილისგან სხვადასხვა სახის პროდუქცია უნდა აწარმოონ. პროდუქცია მთლიანად ექსპორტისათვის არის განკუთვნილი. გადამამუშავებელ საწარმოში 100-მდე ადამიანია დასაქმებული. ზესტაფონში კვადრატი უძრავი ქონების სამშენებლო კოლეჯი კონსტრუქტორის მშენებლობის პროცესის დასკვნით ეტაპზეა. პროექტის იდეა სამშენებლო სფეროს პროფესიონალი კადრებით შევსების და დასაქმების ხელშეწყობას უკავშირდება. კონსტრუქტორი საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს, ასევე დეველოპერულ კომპანია კვადრატი უძრავი ქონების საერთო პროექტი გახლავთ, რომელიც სრული საინვესტიციო ღირებულებად 3 მილიონი ლარია. 11 მოკლევადიანი პროფესიული პროგრამით კოლეჯი 600-მდე სერტიფიცირებულ სპეციალისტს, ხოლო სახელმწიფო პროგრამით კი დიპლომირებულ შრომის უსაფრთხოებისა და გარემოს დაცვითი ტექნოლოგიების სპეციალისტებს მოამზადებს ყოველწლიურად. ამ პროექტის ფარგლებში კოლეჯი 50-მდე აკადემიურ და 30-მდე ადმინისტრაციულ კადრს დაასაქმებს. ეს კოლეჯი დასრულდება დაახლოებით 10 დღეში და გაიხსნება. ჩვენი მიზანი ამ კოლეჯის მშენებლობაში იყო ის, რომ მოგემზადებინა კვალიფიციური, სერტიფიცირებული მუშახელი, რომლებსაც შემდგომში დავასაქმებთ ჩვენსავე ობიექტებზე. თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვზღუდავთ კურსდამთავრებულებს სამუშაო ადგილის პოვნის კუთხით, მათ შეუძლიათ სხვა კომპანიებშიც იმუშაონ, თუმცა ჩვენი მოთხოვნა ამ კვადრატის იმდან დიდია, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ხალხი, ვინც დაამთავრებს ამ კოლეჯს, ჩვენთან იმუშავებს. აზია-წყნარი ოკეანის ეკონომიკური თანამშრომლობის სამიტი, რომელიც პაპუა-ახალგვინეაში იმართებოდა, დეკლარაციის მიღების გარეშე დასრულდა. ასეთი რომ ბოლო 25 წლის განმავლობაში არ მომხდარა როიტერის ინფორმაციით, ჩინეთის კომერციის სამინისტროს საერთაშორისო დეპარტამენტის ხელმძღვანელის თქმით, შემაჯამებელი კომუნიკეს ნაცვლად ყველა მონაწილე ქვეყნის ერთობლივი განცხადების მასპინძელი ქვეყანა გამოაქვეყნებს. პაპუა-ახალი გვინეის საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, ამ გაერთიანების წევრების შეთანხმებას შტატები ჩინეთის სავაჭრო ომის გამო ვერ მიაღწიეს. 当地时间上午10时30分许。 ერაყი ირანის საზღვრის გასწვრივ თავისუფალ ეკონომიკურ ზონას შექმნის. ამის შესახებ ერაყის პრეზიდენტმა ირანელ კოლეგასთან შეხვედრის შემდეგ თქვა. ინფორმაციას ალ-ჯაზირა ავრცელებს. ერთობლივ პრესკონფერენციაზე ორი ქვეყნის ლიდერებმა აღნიშნეს, რომ ირანსა და ერაყს შორის ურთიერთობა პრინციპულად გაუმჯობესდა. ჩვენ ვუფრთხილდებით ურთიერთობას ირანთან, თქვა სალიხმა. მხარეებს არ გაუსაჯაროებიათ დეტალები თუ როდის და რა ფორმით განხორციელდება მათი გეგმა. ორი ქვეყნის ლიდერი ერთმანეთს ირანში, თეირანში შეხვდა. თუ მეგობრებს მანძილი აშორებთ და მათ კონკრეტული ვიდეოს ყურება ერთად სურთ, მაშინ Facebook Messenger-ი ამ შესაძლებლობას სავარაუდოდ ძალიან მალე მისცემთ. ჯგუფების შემდეგ სოციალური ქსელი Watch Party-ს უკვე Messenger-ისთვისაც ტესტავს. ამის შესახებ The Verge წერს, ტესტირების შესახებ გამოცემასთან კომენტარი Facebook-მა თავადაც გააკეთა და განმარტეს, რომ ამ ეტაპზე სერვისის შიდა ტესტირება მიმდინარეობს. სერვისი კი მომხმარებელს საშუალებას აძლევს ვიდეოებს ერთად უყურონ. სტრიმი სინქრონული იქნება, რაც მათ დაკომენტარებისა და ვიდეოს გადახვევის შესაძლებლობასაც მისცემს.
ჰოლანდიური მოგზაურობიდან მარიამ ადამიამ კიდევ ერთი მასალა ჩამოგვიტანა, რომელიც ერთ კონკრეტულ ფესტივალს ეხება და რომელიც მოგზაურობის პერიოდში ჩატარდა. სინათლის ფესტივალ The Glow ჰოლანდიის ქალაქ ეინდჰოვენი და მილიონობით ანთებული ნატურა არის ახლა მისი ობიექტის ქვეშ. ამჯერად მარიამის და მისი ტელეფონის ობიექტივში სწორედ ამ მიმართულებით მოხდა სიუჟეტის ავტორის მუშაობის მთავარი გზავნილი. მოკეთ ნახოთ რეპორტაჟი თავად სინათლის ქალაქიდან. ამსტერდამი ყოველწლიურად 300-ზე მეტ ფესტივალს მასპინძლობს და თანაც წელიწადის ნებისმიერ დროს, თუმცა შეიძლება ბევრმა არ იცოდეს, რომ ამსტერდამიდან დაახლოებით 123 კილომეტრში პატარა ქალაქი ეინდჰოვენი მდებარეობს, რომელიც ყურადღებას შემოდგომის პერიოდში, განსაკუთრებით კი ნოემბერში იქცევს. როდესაც აქ ათასობით ტურისტი მილიონობით ანთებული ნატურის სანახავად ჩამოდის და რაიონი ერთი კვირით ზღაპრულ ქალაქად გადაიქცევა. The Glow ასე ჰქვია სინათლის ფესტივალს, რომლის ფარგლებშიც ფერადდება შენობები, იქმნება ინსტალაციები და ყოველ საღამოს ადამიანები გიგანტური მანათობლების, ლაზერული შოუებისა და განათებული შადრევნების სანახავად ქუჩიდან ქუჩაზე ინაცვლებენ. ესაა განათებების, დეკორაციების, ანიმაციებისა და კლუბური მუსიკის ფესტივალი ღია ცის ქვეშ, მთელს ქალაქში, ან უფრო სწორი იქნება თუ ვიტყოდი მთელს ქალაქზე. წრევანდელი ინსპირაციის თემა წყალქვეშა სამყარო და ადამიანები იყო. როგორც ადგილობრივები ამბობენ, წინა წლებში ფესტივალში მონაწილეობას სულ რამდენიმე ადამიანი იღებდა, წელს კი მათი რაოდენობა საგრძნობლად გაიზარდა და ხარისხიც შესაბამისად დაიხვეწა. წელს ხელოვანთა ნამუშევრებმა და მუსიკალური სანახაობების რიცხვმა 90-ს მიაღწია, ამიტომაც ყოველწლიურად იზრდება ზღაპრული რეალობით დაინტერესებული ტურისტების რაოდენობა. ხოლო ქალაქ ეინდჰოვენის მთავრობა მომავალ წელს გრანდიოზულ The Glow-სა და დაუვიწყარ სანახაობას აანონსებს. ეს ყველაფერი კი ამსტერდამიდან სულ რაღაც საათნახევრის გზაზე მდებარეობს. საქართველოში დაგეგმილი თუ ჩატარებული ფესტივალების შესახებ ინფორმაციას ასერცხლად ვერ გავშლით, ვიდრე სტუმარი შემოგვიერთდება საქსტატის მიერ გამოქვეყნებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით საქართველოში ჩამოსული სტუმრებისა და ვიზიტორების მესამე კვარტლის სტატისტიკას გადავხედოთ. 2018 წლის მესამე კვარტალში საქართველოს ტერიტორიაზე საერთაშორისო არარეზიდენტი მოგზაურების 3.2 მილიონი შემოსვლა დაფიქსირდა, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 8.6%-ით მეტია. აღნიშნული რაოდენობიდან საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტების რაოდენობა 2.6 მილიონი შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით ასევე 9.2%-ით მეტია. აღსანიშნავია, რომ საერთაშორისო ვიზიტორების თითქმის 70% მხოლოდ ტურისტები იყვნენ. ექსკურსანტების წილმა 25%, ხოლო ვიზიტორების 5.6% იყო როგორც ტურისტი, ასევე ექსკურსანტი. საქსტატის ბოლო მონაცემებით ვიზიტების ყველაზე დიდი წილი 22%-ით ფიქსირდება რუსეთიდან, შემდეგ მოდის აზერბაიჯანი, სომხეთი და თურქეთი. ვიზიტორების უმრავლესობა 45.1% მიეკუთვნებოდა 31-50 წლამდე ასაკობრივ კატეგორიას. ქალების რაოდენობა მათგან 45.3% იყო. ყველაზე მეტი ვიზიტი 50.8% განხორციელდა დასვენების მიზნით. მეორე ადგილზე კი ამ გადანაწილებაში უჭირავს ტრანზიტული მიზნით შემოსვლას. ყველაზე მეტი ვიზიტები განხორციელდა თბილისსა და აჭარაში. გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით შემცირებულია გათეული ღამეების საშუალო რაოდენობა და დღეისთვის 4.9 შეადგენს, თუმცა ამის პარალელურად 36.5%-ით გაიზარდა ვიზიტისთვის გაწეული ხარჯები. ასევე 25%-ით გაიზარდა ვიზიტზე საშუალო ხარჯი და 1179 ლარი შეადგინა. საუბარს უკვე ჩვენ სტუმართან გავაგრძელებთ, რომელიც Skype-ის დახმარებით შემოგვიერთდება და ეს არის შალვა ალავერდაშვილი, სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელი. მოგესალმებით ბატონო შალვა, კიდევ ერთხელ მადლობა რომ დილიდან საქმიანი დილის ეთერში ხართ. ჩვენ ერთად ვისმენთ კიდევ ერთხელ იმ მონაცემებს, რაც რამდენიმე დღის წინ გამოაქვეყნა საქსტატმა. მაინტერესებს გარდა უშუალოდ დადებითი ტენდენციისა, რომელიც ფიქსირდება ბოლო წლების განმავლობაში, ფაქტობრივად ყოველი კვარტლის ბოლოს, თქვენთვის რას ამბობს უშუალოდ ეს მონაცემები? მონაცემებით რა თქმა უნდა კარგია დილამშვიდობის და რო ვთქვათ რომ ქვეყანაში ტურისტების რაოდენობა იმატებს, ეს ძალიან კარგია. თუმცა თქვენ
სიუჟეტი, რომელიც გადიოდა თქვენთან, ეხლა ის არის პირდაპირ ისეთ ხმაც გვინდოდა და რაც აუცილებლად უნდა მოხდეს, ამდენი წლები ამას ვლაპარაკობთ, რომ უნდა დაიგეგმოს კალენდარი სწორედ, ეხლა უკვე უნდა თქვენთან აღნიშნეთ წინა სიუჟეტთან დაკავშირებით, რომ ეთხოვების მთავრობა შემდეგი წლის აი ამ ნოემბრის პერიოდისთვის უკვე დაანონსა და უკვე გამთქვა, რომ რა უნდა მოხდეს შემდეგი წლის ამ პერიოდში ეთხოვებში. ჩვენთან და ის ფაქტი, რომ თქვენ თქვენთან აღნიშნეთ, რომ 300 ფესტივალი ტარდება ამსტერდამში ყოველწლიურად, ეს არის ის რაც ჩვენ გვჭირდება, ეს არის ის რაც თბილისში ჭირდება კონკრეტული პერიოდებიდან გამომდინარე. მაგალითად, აი ეხლა ამ წუთში ეს ისეთ პერიოდია, რომელიც იწვება თბილისში ყველაზე დაბალ სეზონად, ეგრეთ წოდებულ დაბალ სეზონად და ჩვენ ერთად უნდა ვიждეთ ეხლა მერიის თანამშრომლებთან ერთად და გეგმავდეთ შემდეგი წლის ამ პერიოდში რა უნდა მოხდეს და ახალ წლამდე ეს უნდა დავაანონსოთ და მთელი წლის განმავლობაში ამის PR-ი უნდა მიდიოდეს, ეგრეთ წოდებული რეკლამირება უნდა მიდიოდეს, რომ ის პერიოდები, როცა თბილისში ჩავარდნილია ტურისტული ნაკადები, ანუ ჩავარდნილი არ ნიშნავს, რომ საერთოდ არ ჩამოდიან. შეთანხმება, როგორ ფიქრობთ, არასწორად აქვს ტურიზმის ადმინისტრაციას და ვერ ახერხებს ამ ყველაფრის სწორად და დროულად დალაგებას ამ კალენდრის, რომ არ იყოს ჩავარდნილი პერიოდები? ეს როგორც ეს ტურიზმის ადმინისტრაციის თემა მარტო, ეს არ არის ტურიზმის ადმინისტრაციის თემა მარტო, ეს არის თბილისის მაგალითად ეხლა რა თბილისზე ვლაპარაკობთ, თბილისის მერიამ აუცილებლად უნდა დადოს ახალ წლამდე, როგორც ისე იგივენაირად როგორც იდეა მაგალითად ქვეყნის ბიუჯეტი, ისევე უნდა იყოს გათვლილი შემდეგი წლისთვის კონკრეტული პერიოდებზე რა ფესტივალები ტარდება, რომელი ფესტივალი ტარდება, კონკრეტული დღეებით და კონკრეტული შედეგებით ამ კონკრეტული მიმართულებებით ამ ფესტივალის. რა უნდა მოხდეს ამ ფესტივალზე, რომ ეს უკვე აიტვირთოს ყველა არა მარტო მერიის საიტზე, არამედ უკვე ყველა სასტუმროს საიტზე, ყველა ტურისტული სააგენტოს საიტზე, რაც არც ისე ცოტაა საქართველოში და ამის პირას ეს ავტომატურად შეუწყობს ხელს და ეს განსაკუთრებულად ეს ფესტივალები უნდა დაიგეგმოს იმ პერიოდში, როდესაც თბილისში ტურისტების შედარებით ნაკლებობაა. ეს არის ძირითადად წამლის პერიოდი და ეს არის ძირითადად ეხლა ნოემბერი. ბატონო, კვლავ მზარდია რუსეთიდან და რეგიონის ქვეყნებიდან შემოსული ტურისტების ვიზიტების და ვიზიტორების რაოდენობა. ტრადიციულად მაღალია რუსეთიდან, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან და თურქეთიდან. როგორ ფიქრობთ, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ უფრო მეტად მოზიდული იყოს ევროპის ქვეყნებიდანაც ტურისტები და ამ მიმართულებით საქართველოს ცნობადობაც გაიზარდოს? ევროპიდან ტურისტების რაოდენობა თანდათანობით და თანმიმდევრულად იზრდება. ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ ევროპული ტურისტები საქართველოში არ ჩამოდიან, ან მათი რაოდენობა არ იზრდება. უბრალოდ ევროპელი ტურისტების დინამიკა ისეთი ვერ იქნება, როგორც მაგალითად რუსეთიდან ან მეზობელი ქვეყნებიდან ჩამოსული ადამიანების რაოდენობა, იმიტომ რომ ეს არის მათთვის ახალი ხილი. ევროპელებისთვის ეს არის აბსოლუტურად ახალი მიმართულება და სანამ ისინი გადაწყვეტენ, რომ საქართველოში ჩამოვიდნენ, უფრო მეტი უნდა იფიქრონ, უფრო მეტი ფიდბექი, ეგრეთ წოდებული ინფორმაცია უნდა მოიპოვონ საქართველოს შესახებ, ვიდრე ჭირდება იგივე მოსაბჭოთა სივრცის ქვეყნებს, რომლებმაც ძალიან კარგად იციან რა არის საქართველო და რისთვის მოდიან საქართველოში. ამიტომ უფრო მეტი უნდა ვიმუშაოთ ევროპის მიმართულებით და მე შემიძლია ვთქვა, რომ ამ მიმართულებით საკმაოდ მეც მუშაობ, საკმაოდ ბევრს მუშაობს როგორც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, ასევე კერძო სექტორი და თანდათანობით ხდება ამ ტურისტების მოზიდვა და მათი ყოველწლიური მატება ხდება ევროპიდან. ბატონო, რომელი მიმართულებები გვაქვს განსაკუთრებით საინტერესო, რა კუთხითაც შეიძლება ვთქვათ მუშაობა, იგივე საუბარი მიდის ხოლმე სამედიცინო ტურიზმის განვითარების მიმართულებით, სამთო ტურიზმით. თქვენ როგორ ფიქრობთ დღესდღეობით ამ კუთხით სად უფრო მეტი სამუშაოა ჩასატარებელი? აბსოლუტურად გეთახმებით, მე ამ случае ლიკაინაგი ერთებით და ეს ჩემთვის იყო აბსოლუტურად ყველაზე მნიშვნელოვანი თემა საქართველოში განვითარდეს ბალნეოლოგიური ტურიზმი. ბალნეოლოგიური ტურიზმი არის დარგი, რომელსაც ყველაზე დიდი შემოსავლები მოაქვს ქვეყნისთვის. პირველ რიგში ეს არის მიმართულება ტურისტების, რომლებიც ყველაზე ცოტა 10 დღით რჩებიან საქართველოში და არ არის მხოლოდ შემოვიდა გავიდა და ეს არის მაღალ ხარჯვადი სექტორი. ადამიანები როგორც წესი თავისი მართლობისთვის ფულს ნამდვილად აიშურებენ და უნდა ჩვენი სიკეთები რაც ჩვენ ქვეყანას გაგვაჩნია და ქვეყანაში ნამდვილად ძალიან ბევრი
ბალნეოლოგიური მიმართულების კურორტი გვაქვს და ზოგი მიტოვებულია, ზოგი კარგად განვითარებული შედარებით, ზოგი ძალიან კარგად განვითარებული. ეს უნდა გადავცეთ მაქსიმალურად, ეს უნდა მივაწოდოთ ბაზარს უფრო სწორედ და კონკრეტული მიმართულებებით უნდა ვიაროთ, რომ რაც შეიძლება მეტი მაღალ ანაზღაურებადი ეგრეთ წოდებული ბალნეოლოგიაში ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ტურისტები მოდიან და არიან ტურისტი შემოვიყვანოთ და მით უმეტეს ტურისტი, რომელიც მინიმუმ 10 დღეს რჩება ქვეყანაში, ეს არის იდეალური ტურისტი ჩვენი აზრით. კი ბატონო, მზარდი ამ კუთხით მონაცემები, მათ შორის თითო ვიზიტზე გაწეული ხარჯის წინა წელთან შედარებით, წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, თუმცა თქვენთვის რამდენად არის ეს მონაცემი საკმარისი 1176 ლარია თუ არ ვცდები თითო ვიზიტზე გაწეული ხარჯი. იგივე ყოფილი პრეზიდენტის გამოსვლასაც თუ გავიხსენებთ ცოტა ხნის წინ, ისიც ზუსტად მაღალ ანაზღაურებად სექტორზე ამახვილებდა ყურადღებას. კიდევ რა შეიძლება იქნას დაგეგმილი ქვეყნის დონეზე, სტრატეგიის დონეზე, რა შეიძლება გაიწეროს, რომ ამ კუთხით უფრო მეტი შემოსავალი მიიღოს ქვეყანა? როგორც უკვე აღვნიშნე, ჩვენ თვითონვე თქვით ფესტივალების თაობაზე, რომელიც უნდა იყოს კონკრეტული წინასწარ დაგეგმილი, თუნდაც რეგიონების მიხედვით, კონკრეტულ რეგიონებში იმ პერიოდში, როცა იქ აქტივობა შედარებით დაბალია, რომ იმ პერიოდში იმ რეგიონში არსებული კერძო სექტორის მოთამაშეები, სასტუმროები, რესტორნები უფრო მეტად დაიტვირთოს. ეს არის პირველი და მთავარი და ის რეგიონები უფრო მეტად პოპულარიზებული გახდეს იმ პერიოდისთვის, როცა იქ არასეზონია, როცა სეზონია, იქ ისაც ხალხია და რა თქმა უნდა, უკვე კერძო სექტორთან ერთად უნდა მოხდებოდეს ესეთი აქტივობების მოწყობა, მაგრამ ძირითადი მიმართულებები უნდა გავაჩინოთ ქვეყანაში ბალნეოლოგია, იგივე ფესტივალები, ეს პირადად ჩემი აზრია, ფესტივალები უნდა სწორედ დაიგეგმოს და დაიგეგმოს არა ერთი კვირით ადრე გამოცხადდეს, რომ ერთ კვირაში რაღაც მაგალითად მოყავს რაღაცა, ვიღაცის კონცერტია ან ვიღაცა ჩამოდის. არა, ეს უნდა იყოს როგორც ქვეყნის ბიუჯეტი წინასწარვე დამტკიცებული ახალ წლამდე და ახალ წლის შემდეგ უკვე გაწერით უნდა მიდოდეს კონკრეტული პიარი კონკრეტული ფესტივალების. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა ბატონ შალვა ჩართვისთვის. წარმატებები. შალვა ალავერდაშვილი სასტუმროების და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელი იყო პირდაპირ ეთერში. მოგითხრათ ჩაფიჩაძეს უთხრობთ მადლობას, მადლობა მას ჩართვისთვის. ძალიან საინტერესო თემის გაშლისთვის. ჩვენ კიდევ ერთი თემას უნდა მივხედოთ ახლა, რომელიც ძალიან საინტერესოა. გავაგრძელოთ თემა, რომელიც გასულ კვირაში ამ სტუდიაში დაიწყო, თუმცა არც თქვა ამ სტუდიაში დაწყებულა. ეკონომიკის მინისტრის განცხადების, მათ შორის საქმიანი ტიპის პირდაპირ ეთერში გაკეთებულს, ძალიან ბევრი კითხვა და ჩაკითხვა მოჰყვა პირდაპირ ეთერის პარალელურად. ჩვენ რა თქმა უნდა მოპასუხეები არ ვართ და ვერც ვიქნებით, თუმცა კონკრეტულად რამდენიმე მიმართულებით დღეს საუბრის გაგრძელებას სტუმართან ერთად ვაპირებთ. დარიელ ზივზივაძე, კარჩის დამფუძნებელი შემოგვიერთდა საქმიანი ტიპის სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო. თავშეულდა აღნიშნა, რომ თქვენს პოსტს გავეცანი სოციალურ ქსელში, რომელიც ერთგვარად გამოხმაურება იყო იმ რამდენიმე კომენტარზე, რომელიც აქ ეკონომიკის მინისტრისგან მოვისმინეთ. ერთ-ერთი და სხვათა შორის თქვენ არიყავით ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ნიუსი, ესე ვთქვათ, ჩვენი ვებგვერდისათვის აღმოჩნდა ის დაანონსება, როცა ეკონომიკის ministrმა თქვა, რომ 2025 წლამდე რამდენიმე 1000 სამუშაო ადგილის შექმნას გეგმავენ. სანამ კონკრეტიკაზე გადავალთ, მოდი ტარიელისგან მოვისმინოთ მთავარ კარჯის დამფუძნებელი, რომელიც ეპიცენტრია ქართული წარმოებისა და ფლობს ბევრ ინფორმაციას, რა გზავნილების მოსმენას მიიღებდა, რა მოლოდინი ჰქონდა თქვენ, მოკლედ რა დაუკვეთეთ და რა მიიღეთ. ჩვენ სხვათა შორის პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გითხრათ და მაყურებელს მინდა მადლობა ასევე უთხრა, რომ ჩაეკითხა ამ ეკონომიკურ თემატიკას აშკარად. თუ გახსოვს გიორგი 2016 წელს მე ყველა პოლიტიკური პარტიის წინასაარჩევნო ეკონომიკური პროგრამა მიმოვიხილე წერილობითი სახით და მათ შორის ყველაზე დიდი მიმოხილვა მიეძღვნა ოცნების პოლიტიკურ პროგრამას, ეკონომიკურ პროგრამას 20 გვერდი. და იქ იყო ისეთ რაღაცები, ხა მე ბუნებრივია ეს მივიღე როგორც ესე ვთქვათ მოცემულობა მაშინ რას გვირდება და რას ვხედავ დღეს, ხო 2 წელი გავიდა. იმ დაპირებების მიხედვით რაც მაგალითად უმუშევრობის კუთხით იყო, ხო? მაშინ იყო დაპირება დაახლოებით 200,000 სამუშაო ადგილი ახალი. 2 წელი გავიდა თითქმის, ხო, ახლა ნახევარი მაინც ხონდა იყო შესრულებული. მაშინ რაც იყო 12% უმუშევრობა, ახლა გუშინ შევამოწმე 11%. ნახოთ, მაგრამ იცით რა, ჩვენ შევუკვეთეთ 200,000 სამუშაო ადგილი და მივიღეთ საარჩევნო ხმად 5 კილოგრამი კარტოფილის და ხახვის ღირებულების. აი ეს არ მომწონს.
ჯამში, ესე შევაფასებთ დეტალებში, შეგვიძლია მივყვეთ თითოეულ პუნქტს, რაც ითქვა, რაც უნდა ვაღიარო, რომ ჩემთვის იყო მოულოდნელი, იმიტომ რომ მე აშკარად მეც ველი, მით უმეტეს, როცა გააქვს 100%-იანი ხელისუფლება და შეგიძლია რეალურად. თუმცა როგორც ჩანს ნება არ არის. ეკონომიკის მინისტრიდან გამომდინარე, იმ ხედვებიდან გამომდინარე, რომელზეც თქვენ ბრძანებთ, რომ იყო რეალურად სხვა მოლოდინი, ცოტა მეტი კონკრეტიკა რომ ვთქვათ, მოდი კიდევ ერთ თემაზე, რომელიც ასევე თქვენი ძლიერი მხარეა, ადგილობრივი წარმოების კუთხიდან გამომდინარე, დანახული გზავნილები მაინტერესებს, როგორც 2016 გადმოსახედიდან, ასევე ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გიორგი ქობულიას მოსმენილი გზავნილები. კი ბატონო, ასე ნათელი და გასაგები რო იყოს ახლა ჩვენი მაყურებლისთვის. აი წარმოიდგინეთ საქართველოს ეკონომიკა, მე არ ვამბობ რა თქმა უნდა რომ ყველა მიმართულებაში ცუდად არის საქმე. მე გამოვყონი და ცალსახად, სად გვაქვს ჩემი აზრით ძალიან კარგად საქმე. ეს არის აწარმოეს საქართველოში, რაც აქვს ამოცანა ამ სააგენტოს ის უძღვება ნაბიჯ და მე ეს მომწონს, არის სტარტაპების თემა, ინოვაციების სააგენტო, ეს რთული თემა, გრძელვადიანი, მაგრამ კარგად მიდის და მომწონს და ღვინის თემა. რომელსაც მე ძალიან მიკვირს თვითონ არ ლაპარაკობ ხელისუფლების წარმომადგენლები, იმიტომ რომ პრაქტიკულად ღვინის თემის ექსპორტმა კბილებით გაათრია მევენახეობის დარგის სოფლის მეურნეობისა. მაგრამ არის მიმართულებები, სადაც მოკრძალებული წილი აქვს სახელმწიფოს და არის ბევრი მიმართულება, სადაც ნულია ეფექტი. აი მოკრძალებული წილს ახლა ჩვენ ბატონი შალვა ძალიან კარგად გვიხსნი და ტურიზმის ინდუსტრიის საკითხებს, ხო? ამ ინდუსტრიაში მე ერთადერთი რასაც მაგალითად ხედავ არის ის, რომ აი მთავრობა არ აკეთებს ბოდიში და სისულელეს. მთავრობა აკეთებს, აი მიხვება თითქოს და აკვირდება, აი რამე ღირებული და სერიოზული ინიციატივა, რომელიც აი რაღაც ვიტყოდი, რომ აი ისევ ეფექტურია, როგორც შეიძლება ითქვას, რომ ინერციულია ტარია? სწორი შეფასებაა ნამდვილად. ინერციულია ზუსტად. ანუ აი როცა მე ვერ ხედავ რამე მნიშვნელოვან ნაბიჯს, მით უმეტეს როცა შეგიძლია, ეს არ მომწონს. აღარ ჩამოთვლი სად ვერ ხედავ ვერანაირ სერიოზულ სხვას. ეხლა ავიღოთ საწარმოო სექტორი, უბრალოდ წარმოების სექტორი, ხო? ქართული ეკონომიკა გავს ლაფში გაჭედილ ვირს. რაც ხდება, არის ან მივაწვეთ ვირს, ან ლაგამით გავათრიოთ, ან სახრე გადაუჭიროთ, ან ნაკლები სახრე გადაუჭიროთ და ნაკლებად გავათრიოთ. ერთადერთი რაც ამ ეკონომიკას დაძრავს და გაგვათრევს ჩვენ 5%-იანი მაქსიმუმ ეკონომიკური ზრდის ზონიდან არის რეალურად ბალახი დავანახოთ ამ ვირს, რაც ძალიან კარგად ხდება ღვინის თემაში. დაგვირდით აქცენტი კეთება ექსპორტზე, ბაზრებზე და ყველაფერზე, რაც ცენტრში იყოლიებს მყიდველს. მყიდველი არის ათვლის წერტილი. საქართველოში, საწარმოო სექტორში და აწარმოებისთვისაც სხვათა შორის ათვლის წერტილი არის წარმოება. აი ხა მაგალითად რამოდენიმე დღის წინ ღვინის უკაცრავად რძის წარმოებელი ახალი საწარმოო გაიხსნა და მე რა თქმა უნდა მიხარია ეს რომ გაიხსნა, მაგრამ რაც მე ვნახე გაშუქებული ინფორმაცია, ახალ ციხეში გულისხმობთ? სამი არის დაგეგმილი მე მგონი, სტუმრობა იყო ერთში. მე პრინციპულად არ მომწონს ის რომ მხოლოდ წარმოებაზე კეთება აქცენტი. ეხლა რა იქნებოდა უფრო ჭკვიანური გზა ჩემი აზრით? 4 მილიარდს ხარჯავს მთავრობა სახელმწიფო შესყიდვებში და მეც კიდე. რა მოხდება რომ დაანონსოს რომ აი მოდი მაგალითად მე წელს ვიყიდი სიტყვაზე მილიონი ლარის ყოველს 300 მწარმოებლისგან. არ დაჭირდება ვირზე მიწოლა. თვითონ შეიქმნება ეს საწარმოები. ერთი წამით სახელმწიფო მიყიდოს ყველი და ამის ნიადაგზე შეიქმნება საწარმოები? მაგას ვიძახი ზუსტად ათვლის წერტილი ამ კონკრეტულ შემთხვევაში. არა, არსებულიდან არსებულები. არის შესყიდვები, მაგალითად ჯარისთვის, მაგალითად სხვა სახელმწიფო სტრუქტურებს 4 მილიარდზე. რამაზე მოგამოგეთ მე ვერ ვიქნებ მოპასუხო მხარე, მაგრამ მაინც, იმიტომ რომ სატენდერო პირობების მიხედვით სატენდერო პირობებზე, როცა ამ ქართულ წარმოებაზე იყო, მათი პასუხი ყოველ შემთხვევაში ასეთი არის, რომ აქვთ ევროპასთან აღებული ვალდებულებები და არ შეუძლიათ ტენდერი ამ ფორმით გამოაცხადონ. ვიცი რა ვალდებულებაც არის, მაგრამ მოდი დეტალებში არ წავიდეთ. მაგრამ მე იმას ვიძახი, რომ ის რაც დღეს ხდება, არის ტიპიური საბჭოთა მიდგომა, მოდი შევქმნათ ბევრი ფაბრიკა ქარხანა. არავის არ ჭირდება შენი ნაწარმი, ზუსტად ვიცი, დაწყებული კორეიდან დამთვალებული ამერიკის ჩათვლით, შტატების ჩათვლით, მაგ კომუნიკაცია ექსპორტიორებთან, ქართული პროდუქცია არის ძალიან არაკონკურენტული.
იქნება ის საკვებ გამოსასწორებელი, რომ კონკურენტუნარიანი პროდუქცია გქონდეს და უკეთესი პროდუქცია გქონდეს. სანამ შიდა ბაზარის დაბრუნება არ მოხდება რეალურად, ისე კი არა რომ ბლა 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 სიტყვებით. ჩვენ შიდა ბაზარზე გვაქვს შიდა ბაზარზეც ხომ კარგი ხარისხის პროდუქტი უნდა გქონდეს. ვერასდროს ვერ შეიქმნება ეს კარგი ხარისხის პროდუქტი თუ შიდა ბაზარზე ჩვენ სახელმწიფომაც და თითოეულმა ჩვენმა მაყურებელმაც არ დავიწყეთ ქართული სყიდვა მასიურად. ბატონტარიო, ჩვენ ხო ვირჩევთ ისეთ პროდუქტს, რომელიც ჩვენთვის არის კარგი. თუ მომწოდებელმა, მათ შორის ქართულმა მომწოდებელმა მე არ შემომთავაზა კარგი ხარისხის პროდუქტი, მაშინ რა, ანუ პატრიოტი პატრიოტიზმის მიმართულებით სადღეგრძელოზე ხო არ მივდივარ ცოტა, იმიტომ რომ თუ ერთი და იგივე ფასით მექნება კარგი და ნაკლებად კარგი პროდუქტი, რატომ ავირჩევ ნაკლებად კარგი? მასეც უნდა მოიქცეთ. მე აბსოლუტურად მომხრევა. არა, მე არ გეუბნებით რომ თქვენ ცუდი არჩევთ. მე იმას ვიძახი რომ ქართული პროდუქცია დახსეც ვერ ხდება. წარმოებლიდან ჩემამდე მყიდველამდე არის ორი ბოლი, დისტრიბუცია და ქსელი. მე ეკონომიკის მინისტრს პირდაპირ მინდა შევთავაზო, მოდი ერთად მივიდეთ, ქსელებში ვიყიდოთ ქართული ნაწარმია და იქ ქსელის ხელმძღვანელი პირი დავისვათ და ერთად ვისაუბროთ იმ კონკრეტულ პრობლემატიკაზე, რაც იმ კონკრეტულ ქსელში აქვს ქართულ ნაწარმს. დისტრიბუტორის თუ ჩართვებობ თლად უკეთესი. მე მეტიც მინდა შევთავაზო ეკონომიკის მინისტრს პირდაპირ ეთერიდან რომ მთელი ეკონომიკური გუნდი, მოდით შევხვდეთ იმ წარმოებლებს, რომელსაც მართლა აქვს პრობლემა და ხშირად ხმასაც ვერ იღებენ. რატო? იმიტომ რომ გამომაძევებს მე ის ქსელი და რა ვქნა მე მეუბნება. აი რეალური სვლა რა იქნება? ის კი არა რომ საწარმოში მივიდეს. მოდი მივიდეთ ქსელში. იქ ვნახოთ დახზე როგორ არის მიგდებული ქართული ნაწარმი. იქ ვნახოთ ის პრობლემატიკა, იქ გავეცნოთ, სადაც რეალურად არის პრობლემატიკა. კარგით, ახლა ამ ნაწილზეც შევეცდები, რომ ის მეორე მხარე გაქვს. თქვენც ხომ იცით, რომ დიდ რიტეილერებში საკმაოდ მსხვილი და მძლავრი მარკეტინგული საქმიანობა ხორციელდება, იმისათვის რომ იგივე პროდუქციის განთავსება ხდებოდეს. მესმის ქართველი მწარმოებლების, რომელსაც არ აქვთ ამდენი შესაძლებლობა, რომ მარკეტინგზე ამდენი ფული დახარჯონ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ხომ ბაზარია, სადაც ყველა ხარჯავს იმისათვის, რომ მიიღოს მეტი შემოსავალი. ანუ ბაზარი დაარეგულირებს? მე მაგას არ გეუბნებით, ანუ ზოგადად შევეცდები მაგნაწილსაც, მაგრამ ამაზე არ გელაპარაკებით. ყველას ხომ თავისი შრომა აქვს ჩადებული. ზუსტად. მაგიტომ მე მომხრევარ ისე, იცით, ქსელი არის ბიზნესი და იმან უნდა გააკეთოს ფული. დისტრიბუტორი არის ბიზნესი და იმან უნდა გააკეთოს ფული, მაგრამ წარმოებელი, რომელიც ფაქტიურად საფუძველში დგას ამ ყველაფრისა, ყველა ჯოხი მასეთ ხდება. მე შემიძლია ამაზე ვისაუბრო უსასრულოდ, მაგრამ კონკრეტული რაც მინდა ვთხოვ აქედან ის ამას წერილობით დღესვე ჩამოვაყალიბებ და მივიტან სამინისტროში, რომ არა უბრალოდ შეხვედრა მწარმოებლებთან, მოდი მივიდეთ ქსელში, ნახოთ ქართული პროდუქცია რეალურად. ახლა რად მინდა საწარმოში ვიზიტი თუ პროდუქცია ვერც დავინახე ვიზუალურად. ახლა ყველა ვიცით როგორია, მაგრამ იმ ბრენდის ყველი მე მაინტერესებს დახსე სად დევს, სად იყიდება, ვიზუალურად როგორ გამოიყურება, მინდა მივიდე და ვიყიდო. ზუსტად ეს მინდა დავინახო. მოდი ერთად მივიდეთ ქსელში, ნებისმიერში, იქ ადგილზე ვისაუბროთ იმ კონკრეტულ პრობლემატიკაზე, რაც აქვს, იმიტომ რომ ზოგ ქსელში არის ძალიან კარგი დამოკიდებულება, ზოგში დანახვა არ უნდათ ქართულის. მაგრამ ესე ღიად? ამას არ აქვს თავისი მიზეზები? ამას აქვს თავისი მიზეზები, იმიტომ რომ ის დამფუძნებელი არ არის ქართველი და შენი ქართული სულ არ აინტერესებს. მხოლოდ ეგ არის მიზეზი? ერთ-ერთი ეს არის. მაგრამ არის სხვა ბევრი მიზეზიც, რომელიც მე ახლა ისე არ გამიგოთ, რომ მხოლოდ მწარმოებელი არის ერთი აქამდე მწარმოებლებსაც ბევრი ქარჯის ან პირადად თქვენ მიიღეთ თუ არა რაიმე ტიპის კონსულტაციებში ტარიელ მონაწილეობა, თქვათ გიორგი ქობულიას მინისტრობის პერიოდში ჯერ კომუნიკაცია არ ყოფილა. არა, მე მაქვს ყოველდღიური შეხება მწარმოებლებთან, დისტრიბუტორებთან, ქსელებთანაც, მაგრამ სახელმწიფო სტრუქტურებთან იცით რა მომენტია, აი ნახსენები იყო კიდე, აი გადაწყვეტილების მიღების სირთულე და ეს ძალიან კი, რა თქმა უნდა. ეს არის ფაქტი. იმიტომ რომ აზრი არ აქვს. ახლა ბოლოს ოდის ვიყავი აქ ეთერში, ერთი წლის წინ, ხო, არ ვაქტიურობ, რომ აი ეთერში მოხვდე, იმიტომ რომ აზრი არ აქვს ბევრ ლაპარაკს, იმიტომ რომ ბლა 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 ლაპარაკია, მხოლოდ შედეგში, საქმეში არ გადადის. თქვენი ხმა არ იქნა გაგებული, როგორ ვაპირებთ რომ მივაწოდოთ ხმა, მარტო წერილებით არ გამოდის. ამიტომ მე მგონი უფრო ცოტა უნდა ვიახტო. მე გეტყვით, როგორ ვაპირებ ხმის მიწოდებას, როგორც იცით, კონკურენცია ყველაფრის წამალია, ახლა ჩვენთან არის არჩევნები და როგორც ჩანს, უკვე დაიწყეს მოსმენა. არჩევნებიდან გამომდინარე? რა თქმა უნდა. სულ არჩევნები არ იქნება 28-ში არჩევნები არ იქნება, მაგრამ ორ წელიწადში კიდე ხო იქნება არჩევნები. შესაბამისად, მე მინდა თქვენს მაყურებელს, აი ხა თქვენ მოგმართოთ პირდაპირ, რომ თქვენ ხმას აძლევთ, იცით რა, თქვენსავე კეთილდღეობას და მე მოგიწოდებთ, რომ დაფიქრდეთ. მე მომხრევარ კონკურენციისა, იმიტომ რომ როცა პოლიტიკური ძალების კონკურენცია არის, ჩვენ ვიგებთ. და უფრო მეტად გვისმენენ ამ დროს. მე
ჩემიძლია მთელი სია ჩამოთვალო. არჩევნების მერე არიელ იმ შემთხვევაში თუ თქვა სახელმწიფო კანდიდატმა გაიმარჯვა, თემა მოგდება ავიღოთ თუ გნებავთ აი მაშინდელი არჩევნები, იყო დემპინგის თემა, ეხლა ეს არ არის შეიძლება დიდი თემა ვიღაცისთვის, მაგრამ რაღაც თემა ეს ხო არის. იყო საუბრები, რაღაცები, დაპირებები, ჩაიარა არჩევნებმა, მოგვდა თემა. იგივე 10% წახალისება სახელმწიფო შესყიდვებში იყო ბევრი საუბარი, შარშან ჩვენ ბიზნესი ფორუმი ქონდა და იქაც საუბარი ქონდა, მაშინ მხარი დაგვიჭირეთ, დიდი მადლობა თქვენ ამისთვის, მაგრამ ჩაიარა არჩევნებმა, მოგვდა თემა. ეხლა როგორც ჩანს, ისი აღარ ჩაარეს, აი გუშინ ქუთაისში ვიყავი და მარშრუტკაში ვიჯექი და ჩემს უკან ორი მამისტოლა კაცი ლაპარაკობდა და თავარი ფრაზა რაც წამოვიღე დასკვნის სახით, იყო ესეთი. ეგენი მოგვატყუებენ ჩვენო? და ვაი თქვენ პატრონს. აი ეს იყო მთავარი რაც წამოვიღე იმ ხუთწუთიანი მოსმენელი საუბრიდან. ამით იმის თქვა მინდა რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული, მე ვიცი როგორ უნდა მოგვარდეს ნაბიჯ-ნაბიჯ ეს თემა. მე მაგალითად შეიძლება მართლა ვიღაცას აბსურდულად ეჩვენებოდეს 450.000 სამუშაო ადგილის ახლის შექმნა, მაგრამ იცით საქართველოში უმუშევარი ოფიციალურად რამდენი აქვს? დღეს გადავამოწმე 276.000 მე მგონი. 450.000 ახალი სამუშაო ადგილის შექმნა ეს ნიშნავს რომ უკანასკნელი მაწანწალა ძაღლიც კი დასაქმებული უნდა იყოს. აწარმოებს საქართველოს სტატისტიკიდან გამომდინარე, რასაც ეკონომიკის სამინისტრო ტირაჟირებას უკეთებს, 45.000-ზე მეტი ადგილი არის შექმნილი თუ არ ვცდები, რომელსაც თქვენ გულისხმობ პროგრამას და არა დასაქმებას დადებითად ავასებთ. ანუ თქვენი ეს გზავნილი დღეს იქნება, ხვალ იქნება მიწოდებული საიმისოდ რომ დღეს. მე ერთს დავამატებ, რომ აწარმოებს საქართველოში რაც არ უნდა კარგი საქმე აკეთოს, ხო? აუცილებელი არის სააგენტო იყიდე ქართული. ეს არის ის ერთ-ერთი უმთავრესი გზავნილი, რომელიც ჩვენ გინდა მივაწოდოთ, იმიტომ რომ შიდა ბაზარი, რომელიც 25 მილიარდ ლარიანია, იქ თუ წარმოებელი მყარად არ იქნა, ის ექსპორტზე ვერ ირბენს ასე ვთქვათ. დარიო, მადლობა. მე ერთადერთს ასე არ ვიზიარებ, რომ მისი ხმა უნდა ისმოდეს, მათ შორის დარიო ზივზივაძისაც, კარჯის დამფუძნებელი და ეს ეთერი სწორედ ამისთვის არის შექმნილი. ამისთვის შედგა ეს საუბარიც და მადლობა დარიო ზივზივაძეს, რომ იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა. ამინდის გრძელვადიანი პროგნოზი და რეკლამის შემდგომ გიბრუნდებით უკვე შემდეგი ძალიან საინტერესო თემით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
პლასტიკის როგორც შესაფუთი და გადასაზიდი საშუალების მუყაოთი და ქაღალდით ჩანაცვლება მსოფლიოს მნიშვნელოვანი გამოწვევაა. განვითარებული ქვეყნები ცდილობენ და ჩვენც ვცდილობთ შეუერთდეთ მას ამ ფერხულში, რომ ეკოლოგიურად სუფთა ბიოდეგრადირებადი პროდუქტით ჩავანაცვლოთ ის პლასტიკის ნაწარმი, რომლებიც საუკუნეების განმავლობაში არ იშლება თავისით. საინტერესოა ის, რომ გარდა მთავრობის მიერ მიღებული შეზღუდვების ამ მხრივ ზრუნვა და მოქმედება ერთ-ერთ კერძო სექტორმას გადაწყვეტა. 2016 წელს ორი კომპანია გაერთიანდა და შეიქმნა ფაბრიკა 1900, რომელმაც მიზნად ევროსტანდარტის მქონე პროდუქტის ადგილობრივი წარმოება დაისახა. მოდით გავიცნოთ ისინი. ფაბრიკა 1900-მა განვითარებულ სამყაროს აქტიურად დაუწყო ფეხი და ეკოლოგიურად სუფთა ბიოდეგრადირებადი პროდუქტის წარმოება დაისახა მიზნად. აქტუალობიდან გამომდინარე დღის წესრიგში მუყაოს წარმოების გაზრდის საჭიროება საქართველოშიც დადგა და ორი კომპანიის გაერთიანების შედეგად ცხეთაში გოფრირებული მუყაოს მსხვილი მწარმოებელი კომპანია ფაბრიკა 1900 დაარსდა. შესაფუთი მასალების სხვა პროდუქციისგან განსხვავებით გოფრირებული მუყაოს უპირატესობა ძირითადი არის ის, რომ იგი იქმნება ბიოსაფუძვლებზე და 88% დაახლოებით გადამუშავდება მეორადი მუყაო, ანუ ეგრეთ წოდებული მაკულატურისგან, რაც არის ძირითადი უპირატესობა, არ ზიანდება ბუნება და ხდება გადაყრილი ყუთების უკან, ასე ვთქვათ, წარმოებაში გადამუშავება, შეგროვება და მერე ხელახლა მიღება. ფაბრიკა 1900 გოფრირებული მუყაოს შესაფუთ საქონელს სხვადასხვა საჭიროებისთვის აწარმოებს. სოფლის მეურნეობის პროდუქტის ტრანსპორტირებისთვის, ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების გადასაზიდად თუ საპრეზენტაციოდ, მედიცინის, პარფიუმერიის, ელექტროსაქონლის, საკონდიტრო და სხვა მრავალი სფეროს პროდუქტების შესაფუთად თუ დაზიანებისგან დასაცავად. გოფრირებული მუყაოს შეფუთვის ერთ-ერთი კიდევ უმთავრესი უპირატესობა არის ის, რომ სხვა შესაფუთი მასალებისგან განსხვავებით 100% არის ბიოდეგრადირებადი და ნიადაგთან შეხებლობის შემთხვევაში არ აზიანებს გარემოს. საწარმოში 150-მდე ადამიანია დასაქმებული. ძირითადად კადრს ცხეთის რაიონის მოსახლეობა შეადგენს. ფაბრიკა 1900-ის უახლოეს გეგმებში რამდენიმე მნიშვნელოვანი დანადგარის ყიდვა და მათი საშუალებით მუყაოს წარმოების ევროპული პროცესის სრულყოფა შედის. ფაბრიკა 1900-ის დამფუძნებლები დარწმუნებულნი არიან, რომ ინტერესი მათი საქმიანობის მიმართ მაღალია. იმასაც ამბობენ, რომ პროექტში გამარჯვება საწარმო სამომავლო გეგმების განხორციელებაშიც დაეხმარებათ. რა კონკურსია საუბარი, პირდაპირ სიუჟეტიდან ლერი ქისიშვილი მოვიპარეთ. ფაბრიკა 1900-ის გაყიდვების განყოფილების უფროსი არის ჩვენთან ერთად. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. სანამ კონკურსზე გადავალთ, კიდევ წარმოებაზე მინდა საუბარი, იმიტომ რომ არც 50 კაცია ცოტა და არც ის გეგმები, რომელიც თქვენ, რაც მე საქმის კურსში ვარ, გაქვთ საიმისოდ, ეს არ ეხება მხოლოდ დასაქმების გაზრდას, ეს ეხება ახალ ბაზრებს, ეს ეხება მოცულობის ზრდას. თუ შეიძლება ჯერ თვითონ კომპანიის შესახებ, მიმდინარე წელს როგორ ასრულებთ და გაისანდელი გეგმები. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მადლობა ორი სიტყვით თიბის სამ პროექტისთვის, ხარჯერისთვის. რაც შეეხება წლევანდელ წელს, როგორც სიუჟეტში აღინიშნა, ფაბრიკა 1900 შეიქმნა ორი კომპანიის გაერთიანებით. რეალურად ფაბრიკა 1900 უკან დგას საკმაოდ გამოცდილი გუნდი, რომელსაც აქვს დაახლოებით 20 წლიანი, ასე ვთქვათ, გამოცდება წარმოებაში. მეორე კომპანიის მხრივ შეიძლება ვთქვათ, გამოცდება აქვს იმპორტირებული საქონელი ხდებოდა ამ ერთ-ერთი კომპანიის მიერ შემოტანა, რაც საზღვარგარეთ არსებული ყველა სტანდარტით მოთხოვნა თუ ეს აკმაყოფილებდნენ ამ სტანდარტებს. რაც არის მოთხოვნები, ეს გამოცდილება პრაქტიკულად აქვს და არა მხოლოდ თეორიულად. და ამ ორი კომპანიის, ასე ვთქვათ, გაერთიანება ზუსტად მიზანიც იყო, რომ ერთს ჰქონდა წარმოების გამოცდება, მეორეს, ასე ვთქვათ, სხვა ტიპის გამოცდება, კი ბატონო, ბაზარზე მუშაობის გამოცდება და საბოჯამში შეიქმნა ფაბრიკა 1900, რომელიც დღესდღეობით საქართველოში არის ყველაზე მსხვილი გოფრირებული მუყაოს წარმოება. შაშანდელ წელთან შედარებით დაახლოებით 60%-იანი ზრდა არის გაყიდვების. მომავალი წელი უფრო, ასე ვთქვათ, ჩვენი მიზნები არის, რომ გარდა გაყიდვებისა, როგორც აღნიშნეთ, ევროსტანდარტების მიერ რაც არის მოთხოვნილი შესაფუთ მასალებთან დაკავშირებით, მოკლედ ჩვენი მიზანი არის, რომ მაქსიმალურად მიუახლოვდეთ და ეს სტანდარტები დავაკმაყოფილოთ.
ლერი, რამდენად კონკურენტულია ბაზარი? ანუ ის, რომ ფაბრიკა 1900 ლიდერია და ბაზარი საკმაოდ დიდ წილს ფლობს, ამ გაერთიანების შედეგადაც უფრო, ასე ვთქვათ, ინტელექტუალურად და სინერგიამ თავისი შედეგი მოიტანა. არის თუ არა კონკურენცია ბაზარზე, არის თუ არა სხვა საწარმოები და რეალურად თუნდაც იგივე იმპორტთან დაკავშირებით რა ხდება? ფაბრიკა 1900-ის ასე ვთქვათ ამ ორი კომპანიის გაერთიანდა, იმპორტი იყო ბევრად დიდი წილი, იმპორტირებული საქონლის, თუმცა შესაბამისად კონკურენციაც უფრო დიდი იყო, ვინაიდან არ იყო პრაქტიკული ასე ვთქვათ გამოცდილება იმპორტირებულ საქონლის რეალურად ვინ მიწევდა კონკურენციას ან რა შეგვიწევდა. ჩვენ ეს ყველა დეტალი ვიცით ზუსტად, რა უპირატესობა აქვს იმპორტირებულ საქონლებს და დღევანდელ რეალობაში გეტყვით, რომ იმპორტირებულ საქონლის წილი მნიშვნელოვნად შევამცირეთ. რა წილს იკავებს თქვენ? ჩვენი წილი არის დაახლოებით საქართველოში არის ჩვენს გარდა 3-4 კომპანია, ვინც აწარმოებს აწარმოებს. ერთი კომპანია არის ძირითადი, ვინც ასე ვთქვათ, უცხოური კომპანია, ვინცაც იმპორტს აწარმოებს. ჩვენი წილი არის დაახლოებით 45% თლიან. ამ 2 წლის შედეგი არის 45%? მხოლოდ 2 წლის შედეგს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მანამდე იყო 20-ნიანი გამოცდება, რომელსაც თავისი ასე ვთქვათ პორტფელი ჰქონდა, თავისი ბიზნესის ბიზნესზე კიდე ერთი კითხვა აქვს. გარდა იმ უპირატესობისა, რომელიც ბუნებისათვის ნაკლებ ზიანის მიყენებას გულისხმობს ამ საწარმოში, რა ხარისხობრივი მაჩვენებლები აქვს და რამდენად არის ამ ნაწილში კონკურენტული? კი ბატონო, ჩვენი გარდა ბუნებისა, რაც სიუჟეტში ითქვა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, დღეს საწარმო შეიძლება ბევრი არსებობდეს, ანუ და შესაბამისად არსებობს კიდევაც. ჩვენი საწარმოს უპირატესობა არის გამოყოფ ორ ნაწილს. ერთს გამეორდები, რომ თვითონ პროდუქტი იქნება ბიოსაფუძვლებზე, რაც ნიშნავს, რომ 88% დაახლოებით მეორადი მუყაოს გადამუშავების მიიღება. შესაბამისად ნაკლები ზიანი არის, ანუ ბუნება ნაკლებად ზიანდება, ხოლო მეორე უპირატესობა არის ის, რომ ნარჩენი რაც რჩება, მომხმარებლის მიერ თუ არის სხვათა შორის უამრავი მიმღები პუნქტი არის მაკულატურის და კარგი იქნება თუ არ გადავყრით ამ ყუთებს, მაგრამ ამ სარგებლოსაც ნახავთ ადამიანებს. სარგებლოსაც ხო, ანუ კომერციული ინტერესიც არის ამაში, მართლა უამრავი ჩამბარებელი პუნქტი არის და მეორე უპირატესობა არის, მაინც თუ მოხდა ნიადაგთან შეხება, 100% არის ბიოდეგრადირებადი, რაც ნიშნავს, რომ არც წყალი, არც ნიადაგი არ ხდება ამის დაზიანება, შესაბამისად ხდება ზოგადად ბოჭკოვანი თვითონ სტრუქტურალადაც ისე არის გოფრებული მუყაო, რომ შეუძლია დაახლოებით სადღაც 25-ჯერ მოხდეს მისი გადამუშავება, ისე რომ ავკარგოს თავისი თვისებები. ეს ალბათ იყო ის მიზეზები, რის გამოც თქვენ ფინალისტებს შორის ხართ, რომელიც TBC-ის დაჯილდოებას გულისხმობს. საინტერესო ფინალი გველოდება, მე ძალიან ველოდები გამარჯვებულებს, თქვენ პირველი ხართ, ვინც ამ ფინალისტებიდან საქმიანი სტუდიაში მოგზადით, მაგრამ თავი კითხვა, რომელიც რეკლამის დროსაც დავსვი, 3 პრიზი არსებობს გამარჯვების შემთხვევაში. წარმატებას გისურვებთ ნებისმიერ შემთხვევაში, მაგრამ წინასწარ მინდა გავიგოთ თქვენ რას აირჩევთ გამარჯვების შემთხვევაში. გამარჯვების შემთხვევაში ჩვენ გავიჩერთ პროგრამულ უზრუნველყოფას. დღესდღეობით ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის სამომავლო გეგმების და ჩვენი მიზნების განსახორცელება და ეს მიმართულება გქონდეს ძლიერი პროგრამულ უზრუნველყოფა. მე წარმატებებს გისურვებთ მართლა. ხო, წარმატებები ფაბრიკა 1900 და მის მთელ გუნდს, გაყიდვების განყოფილების უფროსი ლერიქის შვილი კი ჩვენი სტუმარი იყო. ჩვენ მოდი გავიდეთ რეკლამაზე. ეხლა რეკლამები ეს ბოლო პერიოდი 28-მდე მაინც საინტერესო არ იქნება. ბევრი ფასიანი და უფასო პოლიტიკური რეკლამა, მაგრამ დატკბით TV Pirveli-ზე ის მაინც საინტერესოა. მეტის შემოსავლები TV Pirveli-ს და BMG-ს მალე დაგიბრუნდებით სასამართლო სისტემის თემით. ელენე ჩომახიძის ძალიან საინტერესო სტუმარი იქნება ჩვენს პირდაპირ ეთერში. საქმიანი დაბრუნდით TV Pirveli-ის პირდაპირ ეთერში. ელენე ჩომახიძის რუბრიკის დროდადგა, როგორც გიორგიმ დაანონსა, დღეს ელენეს სტუმარი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე გიორგი მიქაუტაძე იქნება და რა თქმა უნდა სასამართლო სისტემაზე ვისაუბრებთ. ელენე დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, მე მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენი სტუმარია დღეს, როგორც შენაღნიშნე, გიორგი მიქაუტაძე, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეობის მოვალეობის შემსრულებელი და მდივანი. ასე რომ გადავინაცვლებთ ჩემს სტუმართან. ძალიან დიდი მადლობა გიორგი იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან და
თემა საკმაოდ ბევრია, რაზეც საუბარი ღირს და რეალურად საინტერესოა და აქტუალურია ეს საკითხები და დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ მუდმივად ხართ ჩვენთან კონტაქტზე და ყოველთვის გვაქვს იმის საშუალება, რომ პირდაპირ ეთერით თუ ვთქვათ one-to-one ინტერვიუებით მაყურებელს გავაცნოთ თქვენი შეფასებები და თქვენი პოზიცია სხვადასხვა საინტერესო საკითხებზე. მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. კი ბატონო, მოდით დავიწყოთ აქტუალური საკითხით სასამართლოთი და კერძოდ დღეს საუბარი გვექნება კომერციულ მიმართულებაზე, ცხადია. და მოდით დავიწყოთ იმ საკითხით, რაც მე გასულ კვირას ერთ-ერთ შეხვედრაზეც კითხეთ პრინციპში და რაც ჩვენს მაყურებელსაც დარწმუნებული ვარ ძალიან აინტერესებს, ეს გახლავთ ის შეფასებები, რომელიც ბოლო პერიოდში ჩვენი ეთერის მეშვეობით კეთდებოდა. ეს იყო თუნდაც სხვადასხვა იურისტების, პრაქტიკოსი იურისტების მხრიდან და სხვადასხვა კერძო სექტორის წარმომადგენლების მხრიდან. ეს გახლავთ კორუფციის გარკვეული ნიშნები სასამართლო სისტემაში. თქვენ რა პოზიცია გაქვთ და რამდენად იზიარებთ ამ მოსაზრებას, რომ კორუფციის ნიშნები არის სასამართლოში? თქვენ ახსენეთ, რომ მეტად უფრო მეტი კონკრეტიკა არის საჭირო. ხსოვს მაშინ მითხარით შეხვედრაზე, როდესაც ასეთი შეფასებები კეთდებაო. რას გულისხმობდით? დიახ, გეტყვით ჩვენ გვესმის ხშირად ესეთი საუბრები, რომ სასამართლო სისტემაში არის კორუფციის რისკები. იყო ბოლო პერიოდში ერთი კვლევა, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციამ შემოგთავაზა და ამ კვლევის გათვალისწინებითაც და ყველა სხვა მოსაზრების გათვალისწინებითაც ვერც ერთი მტკიცებულება წარმოდგენილი ვერ იქნა, რომელიც დაადასტურებს, რომ სასამართლო სისტემაში არის კორუფცია. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ყველა კვლევა პირდაპირ ადასტურებს, რომ კორუფციის ნიშნები, რაზეც საუბარი არის, ეს არ გულისხმობს ქრთამის აღებას და არის საუბარი სხვადასხვა რაღაც გავლენის საფრთხეებზე, თუმცა არც ერთი მტკიცებულება წარმოდგენილი არ ყოფილა ანგარიშგასაწევი, რომელსაც იუსტიციის უმაღლესი საბჭო მხედველობაში მიიღებდა ან რაიმე კონკრეტული მოქმედების გაკეთების შესაძლებლობას მისცემდა კორუფციასთან დაკავშირებით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ზუსტადაც მეტი კონკრეტიკა არის საჭირო, საბჭო ღია არის ამ თემაზე სასაუბროთ ნებისმიერ მსურველთან. ჩვენის კვლევა, რომელიც ბოლოს ვნახეთ და ჩატარებული იყო 6 თუ 7 ანონიმური პირის გამოკითხვით, ამ კვლევის შედეგებითაც კი არ დასტურდება, რომ სასამართლო სისტემაში არის სისტემური კორუფცია და მსგავს ფაქტს აქვს ადგილი. თქვენც ალბათ თქვენი შეფასების კრიტერიუმი გაქვთ ცხადია, როდესაც თქვათ საქმე ეხება კორუფციის ნიშნების არსებობა, არარსებობა სასამართლო სისტემაში, მაგრამ როდესაც საუბრობდნენ ეს ადვოკატები ჩვენთან ამ ნიშნების გაჩენაზე, აქ საუბარი იყო სასამართლო გადაწყვეტილებებზე და იმაზე, რომ ეს გადაწყვეტილებები იყო ბუნდოვანი. ანუ თქვენ როდესაც აფასებთ კონკრეტული მოსამართლის გადაწყვეტილებას, თქვათ და გარკვეულწილად ამით აფასებთ, რამდენად არის კორუფციის ნიშნები სასამართლო სისტემაში, ეს გადაწყვეტილებები თქვენ რას გეუბნებათ? ანუ თქვენში თუ ტოვებს იმ შეგრძნებას, რომ რეალურად ის არის ბუნდოვანი, ის არ არის უკაცრავად დასაბუთებული და ასე შემდეგ. ანუ გადაწყვეტილების დასაბუთებას და კანონიერებას იუსტიციის უმაღლესი საბჭო არ ისე ვთქვათ აფასებს და არ იხილავს. ეს არის ზემდგომი ინსტანციების გადასაწყვეტი საკითხი, ანუ სააპელაციო სასამართლოში 3 მოსამართლის შემადგენლობით ფასდება ეს და შემდეგ უზენაეს სასამართლოში აქვს ხარეს კიდევ უკმაყოფილების შემთხვევაში გასაჩივრების უფლება. მოსამართლეთა გადაწყვეტილებების შეეხება საბჭოს როლს ამ პროცესებში და იუსტიციის საბჭოს ადგილს, მინდა გითხრათ, რომ ბოლო პერიოდში გატარებული რეფორმების შედეგად ჩვენ დავხვეწეთ ანგარიშვალდებულების მექანიზმი, რაც ნიშნავს დისციპლინური სამართალწარმოების გააქტიურებას. ჩვენ გვყავს დამოუკიდებელი ინსპექტორი, რომელიც სრულიად დამოუკიდებლად აწარმოებს დისციპლინურ წარმოებას, შემდეგ მასალებს წარმოუდგენს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს. ეს არის ეფექტური მექანიზმი, რომელიც არის მიმართული ზუსტად კორუფციის საფრთხეების წინააღმდეგ სასამართლოში და არ მინდა ვინმე მიფიქროს, რომ საბჭო არ ზრუნავს და არ ფიქრობს იმაზე, რომ ანგარიშვალდებულება იყოს გაძლიერებული. ეს ნამდვილად ასე არ არის და ბოლო პერიოდის სტატისტიკაც შეგიძლიათ იხილოთ და აბსოლუტურად შეცვლილი არის სურათი. ძალიან ბევრი საქმე არის განხილული დისციპლინური მიმართულებით და არის კონკრეტული შედეგები, ვინაიდან წარმოება არის კონფიდენციალური, მე ხა ბევრი ინფორმაციის მოწოდების უფლება არ მაქვს, თუმცა სურათი ვიმეორებ, რომ არის ბევრად განსხვავებული და რეფორმებმა, რომელიც ამ კუთხით გატარდა, დიახ, თავის შედეგი გამოიღო და ანგარიშვალდებულების მექანიზმი არის გაძლიერებული. ჩვენ ამ ანგარიშს შევთავაზებთ ჩვენს მაყურებელს, უკვე ისე რომ ვთქვათ, მოლაპარაკებები გვაქვს ამ აღნიშნულ ინსპექტორთან ინტერვიუსთან დაკავშირებით და ჩვენ ცხადია ჩვენ მაყურებელს
შევთავაზებთ მის ანგარიშს და შეფასებებს. თუმცა მანამდე მოდით ვისაუბროთ კომერციულ დავებზე და ამ მიმართულებით გამოწვევებზე და ხარვეზებზე, რომელიც დღემდე ფიქსირდება და ამას თქვენს ადასტურებდით ჩვენთან ინტერვიუში, რომ გარკვეული გამოწვევები კვლავ რჩება ამ მიმართულებით. ის პოზიტიური შედეგები, რომელიც ის პოზიტიური, ესე რომ ვთქვათ, გამოსავალი, რომელიც ერთი მხრივ მოიძებნა და ეს იყო ვიწრო სპეციალიზაცია ორ ინსტანციაში, ეს ჩვენ მამაყურებელმა კარგად იცის და ამ მიმართულებითაც გარკვეული მონაგარი გვაქვს უკვე, თუმცა საბოლოოდ ამ პრობლემის აღმოფხვრა, რასაც ქვია დროში გაჭიანურებული დავები და კომპეტენციის საკითხი, ასევე მოსამართლეების, რომელზეც საუბრობენ ის ადამიანები, რომლებიც დაობენ სასამართლოში. რატომ ვერ გვარდება ბოლომდე ამ დრომდე ეს პრობლემა? თქვათ ვიცით, რომ ჩვენ ძალიან მალე გვექნება ახალი შენობა სასამართლოს ტერიტორიაზე და ეს გარკვეულწილად მოაგვარებს, მაგრამ რატომ ვერ მოხერხდა აქამდე, რომ თქვათ ერთი ხელის მოსმით რეალურად რაღაცნაირად მოგვარებულიყო ეს პრობლემა, რომ დროში აღარ ყოფილიყო გაჭიანურებული და აქ ნების არარსებობის პრობლემას ხომ არ ვხედავთ თუ რა რესურსთან, რესურსის ნაკლებობაზე? ნების არარსებობის პრობლემა ნამდვილად არ დგას. ამაზე ცოტა ვცლად მოგვიწევს საუბარი, ალბათ რამ გამოიწვია ეს უკმაყოფილება, ესე თქვა და ეს დატვირთულობა, რომელიც შეიქმნა სასამართლოში და ამ კითხვას უნდა გავცეთ პირველ რიგში პასუხი და ეს იყო 2012-13 წლების შემდეგ სამჯერ და მეტჯერ გაზრდილი საქმეების რაოდენობა სასამართლოში. ეს იყო მიკროსაფინანსო ორგანიზაციების დავები და ვალდებულებითი კატეგორიის განსაკუთრებით ამ მიმართულების, ბიზნეს დავების მიმართულებით იყო თითქმის 4ჯერ იყო შემოდინება საქმეების გაზრდილი, რამაც გამოიწვია ბუნებრივია გადატვირთულობა სასამართლო სისტემაში. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში იუსტიციის უმაღლესი საბჭო ძალიან აქტიურად მუშაობდა იმისთვის, რომ ეს გადატვირთულობის პრობლემა გადაჭრილიყო და ამისათვის ყველა რესურსს ვიყენებდით, რაც ჩვენ ხელში არის. და გეტყვით დღევანდელი მდგომარეობით როგორ არის სურათი შეცვლილი. ბოლო 2 დაახლოებით წლის განმავლობაში სამოქალაქო მიმართულების დავები არის შემცირებული და არის შემცირებული დაახლოებით 4ჯერ თითო მოსამართლის წარმოებაში არსებული საქმეების რაოდენობა, რაც მოსამართლეებს მიცემს იმის საშუალებას, რომ უფრო სწრაფად განიხილონ დავები ბუნებრივია და უფრო ხარისხიანი გადაწყვეტილებები შესთავაზონ მხარეებს. ამის მიზეზი იყო რამდენიმე, ერთი მიზეზი იყო ის რომ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ შექმნა ვიწრო სპეციალიზაციები, რამაც საშუალება მოგვცა რომ კომერციული დავების კატეგორია, მსხვილი კომერციული დავები, მოდი ესე ვთქვათ, გამოყოფილიყო და ეს განაწილდა 4 მოსამართლეზე და ამ კუთხით დღევანდელი მდგომარეობით პრობლემა საერთოდ აღარ დგას, ვინაიდან დაახლოებით 2 კვირის ვადაში ინიშნება პირველის ხდომა და დაახლოებით 2 თვის ვადაში სრულდება ნებისმიერი საქმე, თუ ეს არ უკავშირდება გაკოტრების დავებს და აქ სასამართლოსგან დამოუკიდებელი მიზეზებითაც შესაძლებელი არის, რომ გაჭიანურდეს. მოგვცა ასევე კარგი ეფექტი, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების დავების, ასე ვთქვათ, ცალკე ვიწრო სპეციალიზაცია შეიქმნა, რამაც დანარჩენ მოსამართლეებს მისცა საშუალება, რომ ამ დავების გარეშე, ასე ვთქვათ, განეხილათ ვალდებულებითი კატეგორიის დავები და ამანაც ძალიან კარგი ეფექტი მისცა. ამ პერიოდში გაიზარდა მიზანმიმართულად სამოქალაქო კოლეგიის მოსამართლეთა რიცხვი და თუ ჩვენ დასაწყისისათვის, ოდესაც საუბრობ აი სამჯერ და მეტჯერ გაზრდაზე ამ დროისათვის დაახლოებით ყავდა 26 თუ 28 მოსამართლე სამოქალაქო საქმეთა კოლეგიაში, დღევანდელი მდგომარეობით ეს ციფრი გაიზარდა 45-მდე და ამანაც ძალიან დიდი ეფექტი მისცა. საინტერესოა კვალიფიკაცია, თუ შეიძლება ანალიზოს იმის ნება, რომ ეს ვთქვათ, შეემცირებინა დატვირთულობა მოსამართლეებს და ჩვენ ამ მიზანს ვაღწევთ ეტაპობრივად და ნელ-ნელა ერთი ხელის მოსმით, როგორც თქვენ ბრძანეთ, სასამართლო სისტემაში რეფორმების გატარება არის შეუძლებელი. ეს არ არის ის სტრუქტურა, რომელშიც შეიძლება ერთ დღეს შეცვალო ბევრი რამ. ეს ასე არ არის. ჩვენ იცით, რომ კადრების მოძიებასაც ძალიან, ასე ვთქვათ, ბევრი დრო ჭირდება, იუსტიციის უმაღლესი რეფორმა სკოლასთან მიმართებით. თქვენ ახსენეთ, რომ რაოდენობა გაიზარდა სამოქალაქო კოლეგიაში მოსამართლეების, მათი კომპეტენციის და მათი კვალიფიკაციის საკითხი არაერთხელ დამდგარა კითხვის ნიშნის ქვეშ კერძო სექტორის წარმომადგენლების მხრიდან, როდესაც საუბრობთ კომერციულ მიმართულებაზე. აი ამ ნაწილში თქვენ როგორ შეაფასებდით? ჩვენ ვიცით, გასაგებია ეს 4 მოსამართლე, რომელიც უშუალოდ არის, ასე ვთქვათ, გამოყოფილი იმისთვის, რომ ვიწრო სპეციალიზაციაზე იყოს კონცენტრირებული და ვთქვათ, ის დავები განიხილოს, რაც შეეხება კომერციულ დავებს, მაგრამ ზოგადად ხომ მათ
მათ გარდაც არიან მოსამართლეები, რომელსაც უწევთ ასეთი დავების განხილვა. აი კომპეტენციის ნაწილში თქვენ კიდევ ვიმეორებ, რომ მე ნებისმიერ კითხვაზე თუ მასში იქნება შეტანილი ოდნავ მეტი კონკრეტიკა და მეცოდინება, რატომ არის ეს უკმაყოფილება გამოწვეული, ღიად მზად ვარ რომ ვისაუბრო და ნებისმიერ კითხვას გავცე პასუხი, მათ შორის კომპეტენტურობასთან და მათ შორის გადაწყვეტილებების დასაბუთებასთან დაკავშირებით, ბუნებრივია განზოგადებული ფორმით და არა კონკრეტულ საქმეებზე საუბრით, თუმცა ვინაიდან ჩვენ ეს გვესმოდა ტელევიზიის საშუალებით გვესმოდა შეხვედრებზე ბიზნესმენებთან და მინდა გითხრათ რომ ამ კუთხითაც საბჭო გახსნილი არის და ჩვენ გქონდა თქვენც ესწრებოდით გარკვეული პერიოდის წინ ბიზნეს ასოციაციასთან და ეს შეხვედრები აუცილებლად გაგრძელდება, ვინაიდან ჩვენ გსურს რომ პირველ წყაროდან ვისმენდეთ და უშუალო შეხვედრებიდან ვისმენდეთ ზუსტად იმ პრეტენზიებს, რომელიც ხან გვესმის მედია საშუალებების საშუალებით, თუმცა ამაზეც იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ყოველთვის აქვს რეაქცია და თუნდაც ის რომ ვიწრო სპეციალიზაცია შეიქმნა, ეს უკვე იყო იმის ნიშანი, რომ ჩვენ ასე ვთქვათ დავავიწროვეთ იმ მოსამართლეების წრე, რომელიც კომერციულ დავებს იხილავს და შემდგომში კვალიფიკაციის ამაღლებაზეც ბუნებრივია უფრო მარტივი არის ზრუნვა, ვინაიდან მთელი სასამართლო კორპუსის ასე ვთქვათ კვალიფიკაციის ამაღლება შესაძლებელია უფრო მაღალ ხარჯებთან იყოს დაკავშირებული, ვიდრე კონკრეტული ვიწრო სპეციალიზაციის დიახ რამდენიმე მოსამართლის, რომ იმ კონკრეტული მიმართულებით ასე ვთქვათ მოხდეს მეტი ყურადღების დათმობა და აქვს იუსტიციის უმაღლეს სკოლას ნამდვილად შესაბამისი პროგრამები და ასე ვთქვათ სთავაზობს ამას ინტენსიურად მოსამართლეებს. თქვენ ახსენეთ შეხვედრა ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლებთან, მათი მხრიდან თუ იყო გარკვეული კონკრეტიკა, როდესაც საუბრობთ თუნდაც თქვენ ახსენეთ რომ ისინიც ასახელებენ გარკვეულ პრობლემებს, რომელიც შეიძლება კერძო სექტორს ჰქონდეს. როდესაც თქვენ გაქვთ როგორც თქვენ თვითონაც ამბობთ, მუდმივი კავშირი ასეთ კომპანიების წარმომადგენლებთან თუნდაც და ბიზნესმენებთან, ან თუნდაც ორგანიზაციებთან, რომლებიც მათ წარმოადგენენ. მათი მხრიდან თუ არის კონკრეტიკა და კონკრეტული кейსები მოყვანილი, როდესაც აი ბოლო შეხვედრის განმავლობაში შემიძლია გითხრათ, რომ ეს კონკრეტიკა, რომელიც ჩვენ მოვითხოვეთ, შეეხებოდა გაჭიანურებას და როდესაც ჩავეძიეთ, საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ეს შეეხებოდა გადახდის უუნარობის საქმეების წარმოებას და როგორც გითხარით, გაკოტრების დავები არის ძალიან რთული განსახილველად იმ კუთხით, რომ მოსამართლე არ არის ამ შემთხვევაში წამყვანი ფიგურა პროცესისა და თუ ესე ვთქვათ კრება არ გადაწყვეტს გარკვეულ საკითხებს, მოსამართლე შეზღუდული არის, რომ რაიმე ფორმით დააჩქაროს ამ საქმის წარმოება და დროშის სწრაფად განხილვა, ამიტომ მხარეებზე დამოკიდებული არის ეს პროცესი, თუმცა ჩვენ მოვისმინეთ გარკვეული მოსაზრებები და შევეცდებით რა თქმა უნდა რომ გავითვალისწინოთ. და სანამ დავასრულებთ, აუცილებლად მინდა რომ გითხოთ კომერციულ პალატებზე და ჩვენ ვიცით რომ ამ ესე ვთქვათ ამ პალატების შექმნაზე მუშაობს იუსტიციის უпростоრად იუსტიციის სამინისტრო, მაგრამ თქვენთანაც გარკვეული კონსულტაციები, როგორც ვიცით, თქვენს ხართ ჩართული იყავით ყოველ შემთხვევაში გარკვეულ ეტაპზე, აღნიშნულ პროცესებში და რას უნდა ველოდეთ რეალურად, რამდენად ეფექტიანი მექანიზმი იქმნება იმისთვის, რომ კომერციული დავების კუთხით ქვეყანაში უფრო მეტად გაუმჯობესდეს მდგომარეობა მათი გადაწყვეტის კუთხით უფრო სწორად. დიახ, ეს არის საკითხები, რომელიც საჭიროებს საკანონმდებლო რეფორმას, საკანონმდებლო მოწესრიგებას და სპეციალურ კანონებს, ესე ვთქვათ, და როგორც იყო გაჟღერებული იუსტიციის სამინისტრო მუშაობდა ამ საკითხთან დაკავშირებით, მე თავს შევიკავებ დეტალებზე საუბრით, ვინაიდან ეს არ არის ჯერ საჯარო სივრცეში განხილვის. საინტერესო უბრალოდ რატომ გეკითხებით, ჩვენ ვიცოდით გარკვეულ ეტაპზე რომ რამდენიმე თვის წინ რომ ეს კანონი მზად იყო, შემდეგ თქვენგანაც მოვისმინეთ რომ ჯერ კიდევ არ დასრულებულა მუშაობა ამ თემაზე, შემდგომ ისევ გაჟღერდა რომ დასრულდა, უბრალოდ მართლა დღემდე არ ვიცით ზუსტი პასუხი ეს კანონი უკვე გვაქვს სრულყოფილი სახით თუ ჯერ კიდევ მასზე მუშაობა მიმდინარეობს. აი ეს არის საინტერესო. სრულყოფილი სახით რომ მქონდეს აუცილებლად თქვენს გეცოდინებოდათ ამის თაობაზე, მე შემიძლია გითხრათ რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო იმის მიუხედავად რა საკანონმდებლო რეფორმები იგეგმება, მის ხელთ არსებული ინსტრუმენტებით ყოველთვის ცდილობს რომ ესე ვთქვათ გააუმჯობესოს კომერციული დავების განხილვის თუნდაც ტემპები და თუნდაც ხარისხი და ამისთვის ყოველდღიურად ზრუნავთ. მე მაყურებელს ვეთქვი რომ გამოქვეყნდა ცოტა ხნის წინ 2019 წლის მონაცემები Doing Business-ის, სადაც რამდენიმე პუნქტით არის საქართველოს ასე ვთქვათ მდგომარეობა გაუმჯობესებული და თუ ჩავხედავთ ამ კვლევის დეტალებს, ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ეს გაუმჯობესება მოხდა, იყო ის, რომ სასამართლოში დაინერგა საქმის განაწილების ელექტრონული სისტემა, რამაც მეტი ნდობა მისცა მხარეებს სასამართლოს მიმართ და სწორედ აი ამ ავტომატიზაციის ასე ვთქვათ გაძლიერებით სასამართლოში მოხდა ერთ-ერთი კომპონენტის გაუმჯობესება. ამიტომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო კიდევ მეორე მუდმივად ზრუნავს იმაზე, რომ
ბიზნესის ნაკლები პრობლემები სასამართლოში. თუ შეიძლება ეს ბოლო შეკითხვაც მექნება და პრინციპში და დავასრულოთ, როდესაც საუბრობთ კომერციულ პალატებზე, ეს იქნება უფრო მეტად სისტემური ფორმის მქონე გარკვეული ინსტიტუტი თუ რა შეიძლება ველოდეთ, ანუ ეს არ იქნება მხოლოდ ცალკე შენობა და ცალკე ვთქვათ რესურსი, რომელიც გამოიყოფა კომერციული დავებისთვის. ანუ რამდენად რას შეიძლება რომ აი ველოდოთ, აი ყველაზე მეტად ეს კითხვა ჩნდება ალბათ ყველაზე ხშირად, იმიტომ რომ ვიწრო სპეციალიზაცია უკვე გვაქვს, ახალი შენობა შენდება და ახლა იქნება კომერციული პალატა. ანუ ეს იქნება რამდენიმე მოსამართლისგან დაკომპლექტებული გარკვეული სისტემური ხასიათის უნებრივია. თუ აი რა იქნება კონკრეტულად თქვენ თუ შეგიძლიათ რომ. უნებრივია ეს ერთი მოსამართლე არ იქნება და უნდა იყოს რამდენიმე მოსამართლისგან. მოქმედი კანონმდებლობა გვეუბნება რომ უნდა იყოს ეს საერთო სასამართლოების სისტემაში და ის თქვათ არა რაღაც დამოუკიდებელი წარმონაქმნი, რომელიც შეიძლება სასამართლო სისტემის გარეთ არსებობდეს. ასევე საუბარი იყო და ერთ-ერთი პლუსი რაც უნდა იყოს ამ მექანიზმის სწრაფი მართსაჯულება და შესაძლებელია ეს იყოს ორინსტანციური სასამართლო და არა სამინსტანციური, როგორც დღევანდელი მდგომარეობით არის. და აი ზუსტად იქნება სპეციალური კომპონენტები იმისთვის რომ გაუმჯობესდეს ბიზნეს დავების განხილვა. ამდენად უნდა დაველოდოთ. გავიგოთ საბოლოოდ რა ფორმით ჩამოყალიბდება აღნიშნული მემართულება. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად და მე იმედს დავიტოვებ რომ ჩვენ კიდევ გვექნება საშუალება არაერთხელ რომ ერთ-ორ კითხვას დავამატებ, იმიტომ რომ მადლობელი ვარ ბატონი გიორგი მიქაუტაძის რომ არის ჩვენთან ერთად. კიდევ ერთხელ მივესალმები იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს. საერთაშორისო ორგანიზაციები ახსენა ბატონმა გიორგიმ და მაინტერესებს რა ტიპის კომუნიკაცია ამ ორგანიზაციებთან ბატონ გიორგი და არის თუ არა იუსტიციის უმაღლესი საბჭოსგან, სასამართლოს სხვა მესვეურებისგან კომუნიკაცია ამ ორგანიზაციებთან საიმისოთ რომ აი ეს მოჭარბებული ნეგატივი სასამართლოსთან დაკავშირებით, რომელიც არის მათ რაპორტებში იყოს არგუმენტირებულად, ასე ვთქვათ, დასაბუთებული თქვენი მხრიდან, საიმისოთ რომ სასამართლო სისტემის პრობლემატურ მხარეებთან დაკავშირებით არ ხდება. იგივე თქვენ თუნდაც რაც doing business-თან დაკავშირებული მაგალითი მოიყვანეთ, რომ ანალოგიური მილევად რეჟიმში გადავიდეს სხვა რაპორტებში. და მეორე აქვე ჩაგეკითხებით მთელი ეს რეფორმები, რომელზეც თქვენ საუბრობთ, რა დონის მხარდაჭერა გაქვთ ხელისუფლებისგან, მე გულისხმობ ყველამ ვიცით რომ ნებისმიერი რეფორმა საკმაოდ დიდ ხარჯთან არის დაკავშირებული. მე მაინტერესებს რამდენად უზრუნველყოფილია ეს გადაწყვეტილებები, არ მხოლოდ ინფრასტრუქტურული, რაზეც ელენე ჩომახიძე და თქვენ საუბრობდით, გულისხმობ ახალ შენობას და ამ დაგვას ნებისმიერი გადაწყვეტილება დიდი ხარჯია. არის თუ არა ეს თამდევი და სინქრონში ამ შემთხვევაში ცენტრალური ხელისუფლების ხარჯებთან. საერთაშორისო ორგანიზაციებთან მიმართებაში გეტყვით რომ ჩვენ თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში თანამშრომლობთ საქართველოში არსებულ საერთაშორისო ორგანიზაციებთან. არის არაერთი პროექტი, რომელიც არის სასამართლო სისტემასთან დაკავშირებული და ჩვენ მუდმივად გვაქვს, ასე ვთქვათ, იმის საშუალება, რომ საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებით ვისარგებლოთ, ეს იქნება საექსპერტო დახმარება თუ სხვადასხვა შეხვედრების ორგანიზება, რაც ძალიან სასარგებლო არის, მინდა გითხრათ, სასამართლო სისტემისთვის. საბოლოო ჯამში ჩვენ მივყვებით ასევე ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებულ დღის წესრიგს და იქაც არაერთი კომპონენტი არის სასამართლო სისტემასთან დაკავშირებული, რომლის გაუმჯობესებაზეც ჩვენ ზრუნავთ და მუდმივად ვართ ამით დაინტერესებული და მუდმივად ჩართულები ვართ და არაერთ სხვა კვლევა შემიძლია მოვიყვანო მაგალითად, სადაც ბევრი კომპონენტით არის სასამართლო სისტემის მდგომარეობა გაუმჯობესებული. რაც შეეხება ხელისუფლებასთან თანამშრომლობას, ჩვენ ბოლო პერიოდში მუშაობდით დისციპლინური სამართალწარმოების კანონ პროექტზე, ესე ვთქვათ, რაც იყო ძალიან კარგი მაგალითი ხელისუფლების სხვა შტოებთან თანამშრომლობის, იყო პარლამენტის მთავრობის, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების და საერთაშორისო ორგანიზაციების ფართო ჩართულობით სამუშაო ჯგუფი შექმნილი და ეს იყო პლატფორმა, სადაც სასამართლო სისტემას რეალურად ჰქონდა შესაძლებლობა, რომ თავის ხედვები და წინადადებები, საკანონმდებლო წინადადებები წარედგინა საქართველოს პარლამენტისთვის. ბიუჯეტის საკითხს რაც შეეხება, ისევე როგორც ყველა სტრუქტურისთვის და ყველა ორგანიზაციისთვის, ბიუჯეტი რა თქმა უნდა ყოველთვის არის არასაკმარისი, თუმცა ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ რაციონალურად გამოვიყენოთ ის ხარჯები, რაც გვაქვს და ასევე ასე ვთქვათ, მეტი დასაბუთებით მივაწოდოთ მთავრობას
გაზრდილი ბიუჯეტის მოთხოვნები. მინდა გითხრათ, რომ ბოლო პერიოდში ჩვენი მოთხოვნით და დონორი ორგანიზაციების მხარდაჭერით ჩატარდა ძალიან სერიოზული კვლევა მოსამართლეთა რაოდენობასთან დაკავშირებით საერთო სასამართლოების სისტემაში, რომელმაც გითხრა, რომ მინიმუმ ყველაზე ცოტა 100 მოსამართლით მეტი ესაჭიროება დღეს საქართველოს საერთო სასამართლოების სისტემას და ეს იქნება ძალიან კარგი ინსტრუმენტი, ესე ვთქვათ, ბიუჯეტირებისას მომავალში, რომ ჩვენ მოვითხოვოთ დამატებითი სახსრები იმისთვის, რომ თუნდაც მოსამართლეთა რიცხვის გაზრდა მოხდეს. კი ბატონო. მადლობა დიდი, მადლობა გიორგი მიქაუტაძეს, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს, ელენე ჩომახიძეს, ჩვენი რუბრიკის თანაწამყვანს. სტუმრობა იმედია გაგრძელდება მომავალშიც და ამ თემებზე საუბარიც. ახლა ჩვენ სტუმარს გავაცილებთ. შემდეგ საინტერესო რეკლამა არის ეთერში და მე უკვე დაგიბრუნდებით შემდეგი სტუმრობით და თემით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ეროვნული ბანკის მიერ დაკრედიტებასთან დაკავშირებულ რეგულაციებზე ვაგრძელებთ საუბარს. ძალიან მოხარული ვარ, რომ საქმიანი საზოგადოება ამ კუთხით აქტიურობს და მადლობელი ვარ ფინკა ბანკის და კონკრეტულად კი ირაკლი აბაშიძის, რომელიც ფინკა ბანკის საკრედიტო დეპარტამენტის უფროსი გახლავთ. ფინკა ბანკის საქართველოს საკრედიტო დეპარტამენტის უფროს მასმიგულთ ირაკლი გეომშვიდობის. მადლობა ბრძანებისთვის. როგორც შეაფასებთ თვითონ მთელ პროცესს და რამდენად იყავით თავიდანვე, ასე ვთქვათ, ჩართულები ამ პროცესში და მე უკვე გადავიდეთ მის საბოლოო ნაწილზე, რომელიც უკვე 1 იანვრიდან ამოქმედდება მთელი ფინანსური ინდუსტრიისთვის. ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. რაც შეეხება თქვენს კითხვას, როდესაც ეს ეროვნულ ბანკმა მცველებებთან დაკავშირებით დაიწყო მუშაობა, როგორც ყველა ბანკი, ჩვენც მათ შორის ფინკა ბანკი საქართველოს ჩართულები ვიყავით აქტიურად, ამოესწრებოდით ყველა შეხვედრას. ეს სამუშაო შეხვედრები იყო და მიდიოდა განხილვები საკმაოდ აქტიურად, ესე ვთქვათ, რომ ყველაფერი ყოფილიყო რაღაც ნორმის ფარგლებში და ის ზემოქმედებები, რაც შეიძლება მოხდარიყო იგივე დაკრედიტების მიმართულებით და შემდგომ ეროვნული ბანკის მიერ ყოფილიყო მაქსიმალურად გათვალისწინებული. გასაგებია. ანუ
დღე პირველიდან გამოქვეყნებიდან ჩართულობა უზრუნველყოფილი იყო და კონსულტაციებიც. კი. თვითონ პროცესი რამდენად იყო საქმიანი, გულისხმობ, ანუ როგორ ტრანსფორმირდა ეს ყველაფერი უკვე იმ დღევანდელ სიტუაციაში, იყო თუ არა საბანკო საზოგადოება ერთსულოვანი, ირაკლი, იმ მოთხოვნებში გაერთიანებდა თუ არა, პრინციპში ერთიანებდა თუ განსხვავებები მაინც იყო ბანკებს შორის. პრინციპში რო ავიღოთ, ანუ ყველას რაღაც ერთი მიზანი გვაერთიანებდა, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ დაკრედიტების მიმართულებით ყოფილიყო მაქსიმალურად, ანუ შენარჩუნებული დაკრედიტება და ბანკები ამ შემთხვევაში, როგორც იყვნენ წარმოდგენილები, ყოფილიყვნენ წარმოდგენილები. შესაბამისად, ბანკებს შორის ერთსულობა, რა თქმა უნდა, იყო იგივე ეს შეხვედრების დროს. პრინციპში თითქმის ყველას ერთ აზრზე ვიყავით და ვაფიქსირებდით ჩვენს მოსაზრებებს. ასევე, როცა იგზავნებოდა ეს დრაფტ ვერსიები, სამუშაო ვერსიები ამ რეგულაციების, ну აქაც პრინციპში ხდებოდა კომენტარების კონსოლიდირება, რა თქმა უნდა, ინფორმაციის მიმოწვა და შემდგომ ეროვნული ბანკისთვის მიწოდება. ამაში აქტიურად იყო ასევე საბანკო ასოციაცია ჩართული და შესაბამისად საბანკო ასოციაციის მეშვეობით ხდებოდა ინფორმაციის მიმოწვა. ჯამში რამდენად კმაყოფილი ხართ საბოლოო შედეგით ამ მთელი მოლაპარაკებების და კონსულტაციების შედეგად და მინდა უკვე იანვარზე გადავიდე. იანვრიდან რა ცვლილებების გატარება მოგიწევთ თქვენთვის უკვე საოპერაციო ნაწილში, რომელიც ცეცხლების გაცემის ამ სტრუქტურას უნდა დაეფუძნოს. კი ბატონო, მოგახსენებთ, პრინციპში ბოლო ვერსია რაც მივიღეთ, ჩვენ სამუშაო ვერსია საკმაოდ უკვე ადაპტირებულია პრინციპში და გათვალისწინებულია ის მიდგომები და მოთხოვნები, რაც ბანკებს გააჩნდა ამ შემთხვევაში ჩვენი მოთხოვნაც იყო. რაც შეეხება თვითონ ფინკა ბანკის უკვე გადასვლას პირველი იანვრისთვის ამ ცვლილებებთან დაკავშირებით, პრინციპში საკმაოდ კარგი არის, რომ ეს პერიოდი გვაქვს, ორთვიანი პერიოდი გვაქვს, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ რაღაცები მართლაც არის შესაძლებელი. ანუ ეს პერიოდი ცალსახად ირაკლი საჭირო იყო, ხო? პრინციპში რო აღოთ საჭირო იყო, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ფორსირებლად გადასვლაზე, ანუ პრინციპში დრო საჭირო იყო, რადგანაც ყველაფერი მომხდარიყო გააზრებულად და ბანკები და მათ შორის ჩვენ ყოფილიყავით მომზადებული პირველი იანვრისთვის. თუმცა აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ეს რეგულაციები რა თქმა უნდა გვეხება, მაგრამ ჩვენი თვითონ დაკრედიტების მიმართულებით, ხო, უფრო წარმოდგენილები ვართ ბიზნეს დაკრედიტებაზე და აგრო დაკრედიტებაზე. შესაბამისად, ხო, ეს რეგულაციები ჩვენ შემთხვევაში ცოტა უფრო ნაკლებად ვრცელდებოდა. თუმცა რა თქმა უნდა, აქაც რაღაცები გვჭირდება, რომ ეს ყველაფერი დაალაგდეს. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, ზოგადად ჩვენ რაც ბაზარზე ვარ ჩემსულები 98 წლიდან ოპერირებთ საქართველოს ბაზარზე, ან ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მამოტივირებელი და პრიორიტეტი არის სწორი დაკრედიტება. იქიდან გამომდინარე, რომ მუდმივად ვცდილობთ, რომ ჭარბვალიანობას ყოველთვის ვებრძვით ჩვენს. აქედან გამომდინარე, ჩვენი პროცესებიც მანამდეც და მას მერეც, აი რეგულაციების შემდეგ იქნება ისე აწყობილი, რომ არ მოხდეს ჭარბვალიანობა, ჭარბ დაკრედიტება. თქვენი საკრედიტო პორტფელი ჯამში დიდად არ შეიცვლება? ჩვენი საკრედიტო პორტფელი რა ვიყო, ჯამში დიდად არ შეიცვლება, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი არიან უფრო ბიზნეს მომხმარებლები და აგრო მომხმარებლები. ჩვენი ძირითადი სექტორი და ჩვენი ძირითადი მომხმარებლებიან უფრო აგრო მიმართულების ფერმერები, რომლებიც საქმიანობენ აგრო სფეროში. და მაინც მათი გადმოსახედიდან თქვენთან ურთიერთობაში რა მეცნიერებას უნდა ემოდონ? ჩვენ შემთხვევაში არაფერი, იქიდან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენ ჭარბვალიანობას საკმაოდ დიდ ყურადღებას ვაქცევდით. აქედან გამომდინარე, პროცესები მანამდეც ჰქონდა აწყობილი, ისე რომ ხდებოდა დეტალური ფინანსური ანალიზის ჩატარება, შესწავლა, ხდებოდა ასევე მიზნობრიობის შესწავლა, თუ რა მიზნობრიობები ჭირდებოდა მომხმარებელს და სწორედ ამის მერე ხდებოდა დაკრედიტება. აქედან გამომდინარე, ამას ჩვენ მაქსიმალურად მანამდეც ძალიან ყურადღებას ვაქცევდით და ეხლა მით უმეტეს კიდევ უფრო მეტად ყურადღებას მივაქცევთ. თუმცა პროცესების კუთხით უკვე ისე ჰქონდა აწყობილი ჩვენც, რომ მაქსიმალურად ხდებოდა ამ ყველაფრის გათვალისწინება. კიდევ ერთ საკითხავს წარმოგეთ, ფინანსური მაჩვენებელი, რომელიც 2019-ის გეგმისთვის ჰქონდათ დაახლოებით გეგმიური სამიზნე მაჩვენებლები, ამ ახალი რეგულაციებით გადაიხედება თუ არ გადაიხედება? ჩვენ შემთხვევაში გადახედვა არ მოხდება და კიდევ ერთხელ აქაც ხაზი გაუსვა. ესეც ამ პრინციპიდან გამომდინარე, რომ პრაქტიკულად არ ცვლით. კი ბატონო, იმიტომ რომ ჩვენი ძირითადი პორტფელი შედგება ბიზნეს კლიენტურისგან და აგრო მომხმარებლებისგან და აქედან გამომდინარე, ეს რეგულაციები უფრო ნაკლებად ვრცელდება ამ მომხმარებლებზე, უბრალოდ აქ საუბარია თუ მიზნობრიობა იქნება სამომხმარებლო და ასე შემდგომ. ხო, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენის გეგმები, რაც გვაქვს 2019 წელს დასახული პრინციპში, გადახედვა არ მოხდებოდა, ანუ იმ გეგმები და იმ ტემპებით გავაგრძელებთ მუშაობას პრინციპში, რაც იყო დაგეგმილი 2018 წელს, 2019
წლისთვის. თავი გზავნილი დღეის მდგომარეობით ფინკა ბანკი საქართველოსი მისი ლოიალური კლიენტების მიმართ არის რომ ამ რეგულაციებით არაფერი არ იცვლება, არანაირი განსაკუთრებული ცვლილება მათთან ურთიერთობაში მოსალოდნელი არ არის თქვენი პორტფელიდან გამომდინარე. კი, ნამდვილად ესე არის. თავად 2018 წელს მე გარკვეულ მონაცემებში გადავხედე, პილარ 3-დან გამომდინარე, საკმაოდ ნორმალურია გეგმას მიყევებით თვითონ წლის მიმდინარეობას ირაკლი პირადად როგორ აფასებთ, როგორც საკრედიტო დეპარტამენტის ხელმძღვანელი შეხვდა თუ არა ზუსტად იმოლოდინებს, რაც თქვენ დაგეგმილი ქონდათ გასულ წელს. პრინციპში რო შევაფასოთ 2018 წელი წინ ძალიან აქტიური ორი თვე გვაქვს, ეს ნოემბერი და დეკემბერი დაკრედიტების მიმართულებით საკმაოდ აქტიური პერიოდი არის, მაგრამ რაც განვლილი პერიოდი არის, საკმაოდ ანუ მივყვებით იმ გეგმას, რაც არის დასახული ბანკის მენეჯმენტის მხრიდან და შესაბამისად იყო რაღაცა ცვლილებები იგივე ეროვნული ბანკის მხრიდან, რომ ეს 50%-იანი კეფი ჩამოეწია და ასე შემდგომ, თუმცა ის დასახული გეგმები რაც ქონდა, აქაც საკმაოდ სწრაფად გავაკეთეთ ჩვენ ადაპტაცია და ჩვენი ბიზნეს პროცესების გადაწყობა და პრინციპში მივყვებით იმ დაგეგმილ 2018 წელს, რაც იყო მენეჯმენტის მიერ დაგეგმილი ამ შემთხვევაში. მე წარმატებებს გისურვებთ თქვენ, თელ თქვენს გუნდს, ფინკა ბანკ საქართველოს ირაკლი აბაშიძის გასაგონად, რომელიც ფინკა ბანკის საქართველოს საკრედიტო დეპარტამენტის უფროსია, ზუსტად 20-ოდე წუთში საქართველოს პრემიერ-მინისტრი გააკეთებს უკვე განცხადებას ჭარბვალიანობასთან დაკავშირებით და ჩვენ ყველას გვექნება საშუალება TV Pirvelis ეთერში, ასევე BMG-ის live stream-ის საშუალებით მოусმინოთ მამუკა ბახტაძეს. მანამდე კი ბიზნეს სექტორი მძიმე, მავნე და საშიში პირობებიან სამუშაოებზე მუშაობის პერიოდში დასაქმებული ადამიანების უბედური შემთხვევის საკუთარი ხარჯებით დაზღვევასთან დაკავშირებით კანონში დამატებითი ჩანაწერების გაკეთებას ითხოვს. სადაზღვევო კომპანიების წარმომადგენლები ლიმიტის დაწესებას, დამსაქმებლები კი კანონის გადადებას ითხოვენ. მხარეების პოზიციებს გაეცნო თათია ჩაფიჩაძე, შეაჯამა აქცია სიუჟეტად და აგერ BMG-ის პირდაპირ ეთერში წარმოგიდგენს. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის მიხედვით 2019 წლის 1 იანვრიდან ბიზნეს ძიმე მავნე და საშიში პირობებიან სამუშაოებზე მუშაობის პერიოდში დასაქმებული ადამიანების უბედური შემთხვევების საკუთარი ხარჯებით დაზღვევა მოუწევთ. თუმცა ამერ წინადადებიანი ჩანაწერის გარდა ამჟამად კანონში განმარტებული არაფერია, რის გამოც სადაზღვევო კომპანიების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მას დასაქმებულებისთვის სოციალური გარანტიების შექმნა არ შეუძლია. GPI Holding-ში თვლიან, რომ აუცილებელია კანონში ლიმიტები განისაზღვროს, რათა საჭიროების შემთხვევაში დაზარალებულმა პირებმა თუ მათმა ოჯახებმა რეალური კომპენსაცია მიიღონ. ის არის აღნიშნული, რომ უბრალოდ უნდა არსებობდეს უბედური შემთხვევის დაზღვევა, რაც იმას ნიშნავს, რომ კომპანიები დაიწყებენ ძალიან დაბალი ლიმიტებით არაფრის მომცემი პოლისების შეძენას, რომ მათ შეიძლება იაფად გააფორმონ, ასე ვთქვათ, ეს დოკუმენტი. ჩვენ ამის მომსწრები უკვე ვართ, უკვე მოგმართავენ კომპანიები და გთხოვენ ესეთი დაბალი 1000 ლარიანი, 1500 ლარიანი ლიმიტით პოლისების გაცემას, რაც არანაირ რეალურ სოციალურ ბენეფიტს იმ ხალხს არ შეუქმნის, ვისთვისაც ეს კანონი მიიღეს. სადაზღვევო ასოციაციების ხელმძღვანელი დევი ხეჩინაშვილი ასევე აცხადებს, რომ ჩანაწერის გაჩენის ერთადერთი მიზანი ბიუროკრატიული მექანიზმების გარეშე დაზარალებულებისთვის კომპენსაციის დროული მიღებაა. პირობების განსაზღვრის გარეშე კი ბაზარი მათზე მორგებულ პროდუქტს არ შექმნის. აუცილებელია სტანდარტიზება იმ პროდუქტის, რომელიც იქნება სავალდებულო, ესე ვთქვათ, უნდა იყოს რაღაც კალკულატორული საფუძველი, მაგალითად ლიმიტების, რაზე ვსაუბრობთ, ეს არის კლასიკა, ეხლა ჩვენ ამას არ ვიგონებთ. ამისთვის სტანდარტული პროდუქტია საჭირო, wording-ია აუცილებლად, ხო, ანუ პირობები დაზღვევის არის აუცილებლად გასაწერი და აგრეთვე უნდა ეწეროს, როგორ უნდა დავთვალოთ ეს. ცვლილებების შესახებ ამ დრომდე პასუხგაუცემელი კითხვები აქვს ბიზნეს სექტორს. დამსაქმებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მიუხედავად ჯანდაცვის სამინისტროსთან თანამშრომლობისა, ბიზნეს გაერთიანებებმა ამ დროისთვის არ იციან, როგორ განისაზღვრება სამუშაო ადგილზე რისკები. რა პაკეტები უნდა შესთავაზონ დასაქმებულებს და რა უნდა იყოს მისი ღირებულება, რაც მათ მომდევნო წლის ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში მნიშვნელოვან დაბრკოლებებს უქმნის. ელგუჯა მელაძე ფიქრობს, რომ უმჯობესი იქნება ცვლილებების ამოქმედება მის სრულყოფილად დახვეწამდე გადაიდოს. თავისი მომსახურების თუ პროდუქტის თვითღირებულებაში უნდა ასახოს, აბა საიდან მოიტანს ხო ამ თანხას, ხო? უნდა ასახოს ეს სერვისიც, ხო? და რამდენი იქნება ეს სერვისი, ხო? უნდა იყოს განსაზღვრული, ხო? ამდენად ხალხი მეწარმეები ყველა გეგმავს, ზოგს დაგეგმილი აქვს მომავალ წლის ბიუჯეტი, ხო? აქედან გამომდინარე, ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, სწრაფად გასაკეთებელი.
და თუ ვადებთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, იქნება გათვალისწინებული, ასე ვთქვათ, ჩვენი წინადადება, სავარაუდოდ იგი უნდა გადაიდოს. კანონში ცვლილებების ამოქმედების გადადებას არ გეგმავს ჯანდაცვის სამინისტრო. შრომის ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსი ბექა ფერაძე აცხადებს, რომ ამ დროისთვის მხარეებთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში შეხვედრები მიმდინარეობს და თუკი ბაზარი პროდუქტის პირობებს თავად ვერ განსაზღვრავს, სამინისტრო 2019 წლის 1 იანვრამდე კონკრეტულ ჩანაწერს თავად გააკეთებს. სამუშაო ჯგუფის ფორმატში ასევე განიხილება იდეა, რომ თავად დამსაქმებელთა ასოციაციებსა და სადაზღვევოებს შორის შედგეს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, სადაც სადაზღვევო კომპანიები ერთის მხრივ უზრუნველყოფენ, რომ ადეკვატური და შესაბამისი ტიპის სადაზღვევო პაკეტების შესთავაზონ ბიზნესს, ხოლო ბიზნესი ვალდებული იქნება ამ მემორანდუმის ფარგლებში, რომ აიღონ და უზრუნველყონ, ესე იგი ადეკვატური პაკეტები. ეს იდეა საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანია, რომელიც ვფიქრობთ, რომ მოხდება ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმით გადაწყვეტა, ხოლო იმ შემთხვევაში თუ ვერ ჩამოყალიბდება ბიზნესი და სადაზღვევოები ერთ ფორმატზე და შევხედავთ, რომ საჭიროება არსებობს სახელმწიფოს მხრიდან ჩარევით, ამ შემთხვევაში ბუნებრივია, რომ მოხდება ჩვენი მხრიდანაც ჩარევა. კანონში უბედური შემთხვევების დაზღვევის შესახებ ჩანაწერი მარტიდან არსებობს, შესაბამისად კომპანიებს მოსამზადებლად 10 თვიანი პერიოდი ჰქონდათ. აღსანიშნავია, რომ პარლამენტში შექმნილი სამუშაო ჯგუფი სავალდებულო დაზღვევის კომპონენტის გავრცელებას ისეთ კომპანიებზეც განიხილავს, რომელიც მომეტებული საფრთხის შემცველ სამუშაოს არ მიეკუთვნება. საკრედიტებს ვასრულებთ. წინ გელოდება დღის ამბები და პირველი საინფორმაციო გუნდთან ერთად. ქალების ნაერთებში კიდევ ერთხელ შემოგიერთდება ძალიან საინტერესო სტუმრები და თემებით. საქმიანი ახვალ დილის როზე დაგიბრუნდება და რა თქმა უნდა დაელოდოთ საქმის კურსის ეთერსაც. მე ბედნიერ დღეს გისურვებთ. 11 საათზე დაანონსებული ბრიფინგი ტრადიციული პრემიერ-მინისტრისა მთავრობის ხდომა ალბათ რამდენიმე წუთის შემდგომ დაიწყება. ყველა ელის, განსაკუთრებით ბიზნეს საზოგადოება პრემიერ-მინისტრის ამ გამოსვლას, რომელიც შეეხება ჭარბვალიანობის თემას და ახალ რეგულაციებს, ან იმ შესაძლო შეღავათებს, რომელიც ეგრეთ წოდებულ არ გადამხდელთა თუ გაშავებულთა სიაში მოხვედრილ ადამიანებს შეეხება. ჩვენც ველით ამას ყველაფერს და მედსაც გეტყვით, რომ BMG ამას ყველაფერს პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მანამდე კი პირველი საინფორმაციო სამსახური ზუსტად 11 საათზე შემოვა პირდაპირ ეთერში წარმატებები მათ და სულ მალე ქალების ნარატივში დაგიბრუნდებით.